BMG Კაი გამარჯობა ყველას, საქმიან მაყურებელს, 13 სექტემბრის დილას ვიწყებთ და BMG-ზე სტარტს ძალიან საინტერესო ამბები იღებს. Fitch Ratings საქართველოში საბანკო სექტორისთვის დაწესებულ ახალ რეგულაციებს, რომლებიც საფინანსო სექტორს გარკვეული მიმართულებით შეზღუდვებს უწესებს, დადებითად ამხაზებს. საქართველოს საჰაერო სივრცეში ფრენების რაოდენობა 9%-ით გაიზარდა. ქარის ელექტროსადგურის პრივატიზაციის ბედი კვლავ გაურკვეველია. სამაგიეროდ განათლების მინისტრი კი გრიფირების პროცესში სისტემურ დარღვევებზე უკვე კონკრეტულ ეჭვებს გამოთქვამს. 1 ოქტომბრიდან ერთჯერადი პარკების მოხმარება ეტაპობრივად აიგრძალება. ოქტომბრიდან კი მომხმარებელს ინტერნეტის ხარისხისა და სიჩქარის შემოწმება პირადად შეეძლება. თავარია რომ შევამოწმებთ, მაგრამ კონდეს საშუალება რომ ზემოქმედებაც მოვახდინოთ. კიდევ ერთხელ გამარჯობა, მე გიორგი ისაკაძე ვარ. ალბათ გაინტერესებთ რატო ვართ ესე აქცენტირებული ან ჩაფიჩინებული ტურიზმის თემაზე, რომელიც სუპერ პრიორიტეტულია და იდეაში შედეგიც არ გვაქვს. რბილად რომ ვთქვა თურიგო და მე ვიტყოდი ძალიან კარგიც. გეტყვით. 2018 წლის მეორე კვარტალში საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული დანახარჯების ჯამურმა მაჩვენებელმა თითქმის 2 მილიარდ ლარს მიაღწია. უფრო ზუსტად თუ გაინტერესებთ, 1,900 მილიონი ლარია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით დანახარჯების ყველაზე დიდი წილი საკვებსა და სასმელზე მოდის, ანუ ეს მთლიანი დანახარჯების 27%-ია და განთავსების საშუალებებზე 22%. ანუ ჩამოსული სტუმრების 27% და 22% საკვებზე და გასაჩერებელ ლოკაციებზე, ანუ სასტუმროებზე, ჰოსტელებზე, ქირაზე, ჩვეულებრივზე ხარჯავენ თავიანთ თანხებს. ასევე მნიშვნელოვანი წილით იყო წარმოდგენილი რეკრეაციულ და კულტურულ აქტივობებზე დანახარჯები 18.4%, ხოლო შოპინგზე ვიზიტორებმა მთლიანი დანახარჯების 15.5% გასწიეს. მეზობელი ქვეყნებიდან რუსეთის რეზიდენტები ვიზიტზე ყველაზე მაღალი საშუალო დანახარჯით გამოირჩევიან, მათ მოსდევთ თურქეთი. რუსეთის შემთხვევაში 1253-ია, თურქეთი საშუალოდ 865 ლარის დანახარჯია, სომხეთი 578 და აზერბაიჯანი 350 ლარი. აი ცენტრალური და აღმოსავლეთი ევროპის ქვეყნების რეზიდენტები საქართველოში საშუალოდ 2059 ლარს ხარჯავენ. დანარჩენი ევროპის წარმომადგენლები 2726 ლარს, ხოლო სხვა ქვეყნის წარმომადგენლები 2653 ლარს. ალბათ გაინტერესებთ კიდევ ერთი თემა, რატო ვართ განათლებაზე ასე აქცენტირებული და იქნებოდ ჩაფიჩინებული? გეტყვით. წარმოუდგენელია განათლებული საზოგადოების გარეშე არა თუ ქვეყნის მშენებლობა, არამედ სწორი არჩევანის გაკეთებაც კი. განათლებული საზოგადოება აქტიური და მომთხოვნი არის. და სწორედ ის გახლავთ საფუძველი განვითარებისა და არა ინერციისა, რასაც ბოლო პერიოდის ან გნებავთ დეკადის ქვეყნის განვითარება ჰქვია. ჩვენ მალე მოგვიწევს კიდევ ერთი არჩევანის გაკეთება და მიუხედავად იმისა, რომ მოქმედმა პოლიტიკოსებმა მოახერხეს და ეს თანამდებობა ლამის სრულ ფორმალობამდე დაიყვანეს, ჩვენ მაინც ქვეყნის პირველ პირს და მის მთავარ სარდალს, ჩვენი ქვეყნის მთავარ სარდალს ავირჩევთ. რომელიც უნდა იყოს პატრიოტიზმით, ცოდნით, ქვეყნის ცოდნით და შემდეგ სიყვარულით გამორჩეული ადამიანი, რომელიც პოლიტიკურ ფილტრში არ გაატარებს მის ქვეყანას და პოლიტიკური გემოვნებით არ დააპოზიციონირებს მახინჯად საკუთარ ქვეყანას საგარეო თვალში. ის ქვეყანა ჩვენი სამშობლოა და შემდეგ მისი ყალბი დასავლური ღირებულებების მატარებელ კანდიდატს ყოველთვის მირჩევნია
გულწრფელი და კონკრეტული ვექტორის, თუნდაც ჩემთვის მიუღებელი პოლიტიკური ვექტორის, მაგრამ არაფლიდი და არაყალბი ფასეულობებით, რომელიც თუნდაც მართველი გუნდის უმაღლესი იერარქიით იყოს მხარდაჭერილი. ჩვენ ვისთვისაც მნიშვნელოვანია ჩვენი შვილების მომავალი, მნიშვნელოვანია ის იყოს სწორ ფასეულობებზე აღზრდილი და არა ყალბსიმართლეზე, რომელთაც ცდილობენ საკუთარი სამშობლო წარმოაჩინონ და რაც თავარია, ეს სამშობლო გაყიდონ უცხოელების თვალში. სამშობლო უნდა გიყვარდეს, განგრენიანი იქნება ის, თუ სხვა სნეულებით დაავადებული. კარგი. ამაზე ახლა საუბარი ჯერ ზედმეტია, წინ საინტერესო თვენახევარი გველის და არ მოგაკლებთ ნამდვილად არც მაგალითებს და არც დიალოგებს. მანამდე ჩვენს თავარ წლევანდელ მონაგარს მინდა გადავხედოთ განათლებაში, ეს არის უმთავრესი ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო მონაცემებით 2018 წელს სტუდენტი და ულოცავ ყველას 27906 აბიტურიენტს ულოცავ ზუსტად ამდენი გახდა სტუდენტი, რაც იმას ნიშნავს, რომ უმაღლეს სასწავლებლებში გამოცდებზე გასული აბიტურიენტების დაახლოებით 70%-მა ჩააბარა გამოცდა. 2018 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგებით საქართველოში არსებული 623 საბაკალავრო პროგრამების შორის პირველი არჩევანით კონკურსის რეიტინგში ილიაუნის ფილოსოფიის საბაკალავრო პროგრამაა, ვაკანტური ადგილების რაოდენობა 15, პირველ ადგილზე შემოხაზვების რაოდენობით 131. კონკურსი პირველი არჩევანის მიხედვით ერთ ადგილზე 8.73. მეორე ადგილს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობები იკავებს. აქ 70 ვაკანტური ადგილი იყო და პირველ ადგილზე შემოხაზვების რაოდენობა 459 შეადგინა, ხოლო კონკურსი პირველი არჩევანის მიხედვით ერთ ადგილზე 6.4 გახდა. მესამე ადგილზე თბილისის ტექნიკური უნივერსიტეტის საინჟინრო უსაფრთხოების პროგრამა გავიდა 20 ვაკანტური ადგილით და პირველ ადგილზე შემოხაზვების რაოდენობით 86. კონკურსი პირველი არჩევანის მიხედვით ადგილზე 4.3 იყო. მეოთხე ადგილზე კვლავ თსუ-ა, მისი სამედიცინის ფაკულტეტი, მეხუთეზე შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტი, ბათუმზეა საუბარი, მას ილიაუნის ქართული ფილოლოგია მოჰყვება და შემდეგ ილიაუნის ბიოლოგიის ფაკულტეტია. მერვე და მეცხრე ადგილზე შესაბამისად არიან საზღვაო აკადემიის საზღვაო ნავიგაციის ფაკულტეტი და სამხატვრო აკადემიის გრაფიკული დიზაინის პროგრამა. ათეულს თსუ-ს ფილოსოფიის საბაკალავრო პროგრამა ასრულებს. პირველი არჩევანით კონკურსი ითვლება შემდეგი პრინციპით. პირველ ადგილზე შემოხაზვების რაოდენობრივი მაჩვენებელი გაყოფილი უმაღლესი სასწავლებლების მიერ საბაკალავრო საფეხურზე კონკრეტულ საბაკალავრო პროგრამაზე გამოცხადებული ვაკანტური ადგილების რაოდენობაზე. აი, რაც შეეხება პროგრამებს, რომელიც პირველი შემოხაზვის მიხედვით ყველაზე მეტმა აბიტურიენტმა არჩია, ხუთეული შემდეგია ილიაუნის ბიზნესის ადმინისტრირება პირველ ადგილზე. აქ 2095 იყო შემოხაზვა. ასევე ილიაუნის მეცნიერებისა და ხელოვნების საბაკალავრო პროგრამები 2005 პირველ ადგილზე შემოხაზვების მიხედვით, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის პროგრამა 1215, სახელმწიფო ტექნიკური უნივერსიტეტის სამშენებლო პროგრამა 1244 პირველ ადგილზე შემოხაზვების მიხედვით, ილიაუნის სამართლის პროგრამა 1246 შემოხაზვით. საბაკალავრო პროგრამებზე პირველი არჩევანი კონკურსის მიხედვით კიდევ ერთხელ საბაკალავრო პროგრამებზე ყველაზე მოთხოვნადი უნივერსიტეტი თავისუფალი უნივერსიტეტია, რომელსაც წელს საბაკალავრო საფეხურზე 546 ვაკანტური ადგილი ჰქონდა გამოცხადებული და პირველ პრიორიტეტად 169 აბიტურიენტმა აირჩია და პირველი არჩევანის მიხედვით ერთ ადგილზე კონკურსი 1.96 იყო. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საბაკალავრო პროგრამებზე წელს 3847 ვაკანტური ადგილი იყო გამოცხადებული და როგორც გითხარით, პირველ ადგილზე ილიაუნის საბაკალავრო პროგრამები 6579-მა სტუდენტმა, აბიტურიენტმა უკაცრავად აარჩია. ამრიგად კონკურსი პირველი არჩევანის მიხედვით ერთ ადგილზე 1.92 იყო, რაც 4 მიასედით ნაკლებია თავისუფალი უნივერსიტეტის მაჩვენებელზე. აი ეს რაც შეეხება ბაკალავრიატის პროგრამებს და ახლა თავად სასწავლებლებს და მის, მოდი ასე ვთქვათ, კლასიკური გაგებით შეიძლება ეს არ არის, მაგრამ ერთგვარ რეიტინგს გადავხედოთ საბაკალავრო პროგრამებზე. პირველი არჩევანით რეიტინგში პირველ ადგილს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იკავებს. უნივერსიტეტმა წელს 77 საბაკალავრო პროგრამაზე, უფრო სწორად 4694 ვაკანტური ადგილი გამოაცხადა და 10 ყველაზე მოთხოვნად უმაღლეს სასწავლებელში საბაკალავრო პროგრამებზე პირველი არჩევანით კონკურსი
აი ესე გამოიყურება. სამეულში არიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, შემოხაზოების რაოდენობა 6893, მას მოყვება ილიანი 6579 და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი. ტექნიკური უნივერსიტეტი. შესაბამისად, განათლების თემატიკაზე კვლევა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გამოაქვეყნა ამ თემაზე, ამაზე გუში მქონდა, მას ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ, ბრიფინგი, პრესკონფერენცია, გამოაქვეყნა ესეთი სახელით, რომ უფრო მეტი ფული, უფრო დაბალი ხარისხი სასკოლო განათლებაში. ამ კვლევაში ბოლო წლების განმავლობაში ზოგადად განათლებაში არსებული მონაცემებია გაანალიზებული და მოდი ერთი გადავხედოთ ტენდენციებს ამ თემაზე. თათია ჩაფიჩაძემ შეკრა სიუჟეტი. 2018 წელს 2011 წელთან შედარებით საქართველოში ზოგადი განათლების დაფინანსება თითქმის ორჯერ არის გაზრდილი. მიუხედავად ამისა, მოსწავლეთა შეფასების საერთაშორისო პროგრამის კვლევაში საქართველოს სასკოლო განათლების ხარისხი 72 ქვეყანას შორის ბოლოდან მე-11 ადგილზეა. გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსით კი 127 ქვეყანას შორის 106-ზე. 2016-2018 წლებში სკოლის გამოსაშვები გამოცდები წარმატებით მოსწავლეთა საშუალოდ 77%-მა ჩააბარა. მაშინ როცა 2011-2015 წლებში წარმატების საშუალო მაჩვენებელი 84% იყო. ყველაზე პრობლემური საგნები ფიზიკა, მათემატიკა და უცხოენა. საქართველოს სკოლებში დაახლოებით 77000-მდე პედაგოგია სწავლის, რომელთაგან 86% 36 წლის და მეტი ასაკისაა, ხოლო 13% 65 წლის და მეტის. 2017 წლის ბოლოს საქართველოში უმაღლესი რანგის მენტორი მასწავლებლის სტატუსს მხოლოდ 9 ადამიანი ფლობდა, ხოლო შემდეგი რანგის წამყვანი მასწავლებლის სტატუსს მხოლოდ 257. 2017 წლის მდგომარეობით სასერტიფიკაციო გამოცდა მასწავლებელთა მხოლოდ 30%-ს ჰქონდა ჩაბარებული. 2010-2017 წლებში პედაგოგების სასერტიფიკაციო გამოცდებში მინიმალური ზღვარი გამოცდაზე გასულ პედაგოგთა მხოლოდ 25%-მა გადალახა. 2011-2017 წლებში საჯერო სკოლებში საშუალო ნომინალური ხელფასი ორჯერ გაიზარდა და 2017 წელს 548 ლარს შეადგენდა. თუმცა ქვეყნის ეკონომიკის ყველა სექტორში არსებულ საშუალო ნომინალურ ხელფასს მნიშვნელოვნად ჩამორჩებოდა. საჯერო და კერძო სკოლებში ხელფასებს შორის დიდი სხვაობა არ არის. ბოლო მონაცემებით კერძო სკოლებში საშუალო ხელფასი 621 ლარი იყო. სხვათა შორის რო შევავსოთ პროფილურ სასწავლებლებში საბაკალავრო პროგრამებზე კონკურსის მიხედვით, პირველ ადგილს ბათუმის საზღვაო აკადემია იკავებს, მეორე ადგილზე სამედიცინო უნივერსიტეტია. აი საქართველოს მთავრობაში მოთხოვნა ძირითადად მაინც საზღვარგარეთ მიღებულ კადრებზეა, მაგრამ ვინ იცის, იქნებ დადგეს დრო და ჩვენი უმაღლესი სასწავლებლების მიღებული განათლება სოფლიო რეიტინგებში უნივერსიტეტებიც მისი კურსდამთავრებულებით ხვდებოდნენ. თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტთან ერთად ამერიკული ემორის კურსდამთავრებულია ეკონომიკის მოქმედი მინისტრი გიორგი ქობულია, რომელიც თავის სტაბილურ და ძირითად სამუშაოს ასევე სტაბილურად დაუბრუნდა, რათა ჩვენი ეკონომიკა მდგრადად განავითაროს და როგორც ეს ორშაბათს აღვნიშნეთ, ამის მიზეზი რამდენიმე იყო და ამას კიდევ ერთხელ თავად ეკონომიკის მინისტრიც განმარტავს. ეს არ იყო შვებულება აღებული დასვენების მიზნით. ეს იყო იძულებითი შვებულება. რადგან როგორც მე არაერთხელ მithქვია, მე არ გეგმავდი ჩემი წინა სამსახურიდან წამოსვლას, შექმნა სპეციფიური სიტუაცია, რომ მე დამჩა გადასაბარებელი ძალიან ბევრი საქმეები ჩემ წინა სამსახურში. დამჭირდა დრო, რომ გამომბარგებულიყავე და აგრეთვე დამჭირდა დრო, რომ ჩამეტარებინა რიგი ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პროცედურები. პირველივე მთავრობის ხდომაზე ამ იძულებითი შვებულების შემდეგ ქობულია მედიასთან კომენტარისას ისიც ბრძანა, რომ ინდუსტრიალიზაციასთან დაკავშირებით ბევრი და საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს. და აგრესიული გეგმები გვაქვს ინდუსტრიალიზაციასთან დაკავშირებით. იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტად გამოვიყენოთ ის საწარმოები, რომლებიც ჩვენ გქონდა ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის დროს. ძალიან ამბიციური გეგმები არის სოფლის სამინისტროსთან თანამშრომლობაში. აგრეთვე საკმაოდ ამბიციური გეგმები გვაქვს საფინანსო ბაზრების შექმნასთან დაკავშირებით, რომ უფრო მეტი კაპიტალი მოვიზიდოთ. მიუხედავად აი ამ არანებაყოფლობითი შვებულებისა და გიორგი ქობულიას ჯანმრთელობას უსურვებთ, ეკონომიკის მინისტრი სხვათა შორის არც კანაფის კულტივირების თემის განხილვას გამორჩენია დისტანციაზე. აზრის ციფრებს ვერ გავაჟღერთ ახლა,
და რა რაოდენობით შემოსავალი შეიძლება მოუტანოს ქვეყანას. ჩვენ არ ვართ პირველები და ჩვენ არ ვართ ესე თქვა არ ვიგონებთ რაღაცას რა. ეს არის უკვე სხვების მოგონილი გამოცდილია და პრაქტიკულად გადმოვიღეთ როგორც იტყვენ ესეთ საუკეთესო პრაქტიკები საერთაშორისო. ეკონომიკის მინისტრი თვლის, რომ ძიმე პერიოდი, რომელიც მოსკოვში მისი საქმეების გადაბარებას ებმის, ასევე კავშირში იყო გარკვეულწილად მის ჯანმრთელობასთან, ეს ყველაფერი გადაგორებულია და იგი ქვეყნის სამსახურში, როგორც უმაღლესი საჯარო პირი, სრულად არის ჩართული. გავაკეთეთ 100%-იანი უზრუნველყოფა იმისი, რომ ჩემი არ ყოფნა ამ პერიოდის განმავლობაში არანაირად არ მიეყენებინა არ ყოფნა ზიანი ჩვენი ქვეყნისთვის ორშაბათიდან. მე მთელი ენერგიით და მთელი ენთუზიაზმით 100%-იანად ჩავერთე ეკონომიკის სამინისტროს საქმიანობაში. და მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი ამბიციები მაქვს და თუ მექნება ამის საშუალება, ძალიან დიდი შედეგების მიღწევას ვაპირებ ჩვენი ქვეყნისთვის. ხო, სხვათა შორის გუშინდელი მთავრობის ხდომის განხილვაზე კიდევ ერთხელ უნდა ითქვას, რომ ძალიან მნიშვნელოვნად დასაფასებელია, რომ ყოველი მთავრობის ხდომის წინ მართავს ბრიფინგს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ეს არის მართლა ძალიან კარგი ტრადიცია, რასაც ჩვენ მედიის წარმომადგენლები ერთმნიშვნელოვნად უფასებთ სახელმწიფო კანცელარიას, ადმინისტრაციას, აპარატს და პირადად პრემიერ-მინისტრს. არ ვიცი მისი გავლენა არის თუ კანაფის, რომ მთავრობის ხდომის შემდეგ თლათ 6 მინისტრი ჩამოვიდა პირდაპირ და მედიასთან კომენტარებს აკეთებდა. ყოჭა, მეტი არ ვიცი რა უნდა ვთქვა. მოკლედ, გუშინდელი მთავრობის ხდომის მონაწილეების განცხადებებს კიდევ უფრო დეტალურად საქმის კურსის ეთერითაც გაეცნობოდით და BMG-ს პირდაპირ ეთერში, მოდი მე კიდე ისევ ტურიზმის თემას დავუბრუნდები. დანახარჯები დავითვალეთ და პოპულარულ მიმართულებებსაც რომ ჩავხედოთ, გაირკვა, რომ მეორე კვარტლის საერთაშორისო ვიზიტების 53% დედაქალაქში არის განხორციელებული. მას მოყვება ბათუმი, მეგობრებო. 27.5%. დანარჩენი ქალაქები და ადგილები შედარებით ნაკლები ვიზიტებია დაფიქსირებული. მაგალითად, მცხეთაში 13.3%, აგერ უყურებთ მარნეულში 13, ყაზბეგში 10.2, სიღნაღი, თელავი, ქუთაისი, რუსთავი და ბორჯომი. ესე არის გადანაწილებული ჩვენი ტურისტების აქტივობა სხვადასხვა საქართველოს ქალაქებთან დაკავშირებით. ვიდრე ამ ქალაქების ადგილობრივი მთავრობები და მათთან ერთად ცენტრალური ხელისუფლება ნაკლებად პოპულარული მიმართულებების კიდევ უკეთ ამუშავებაზე იფიქრებს, ან იმუშავებს მათთვისაც, ვისაც შვებულებისთვის დრო და რესურსი ჯერ კიდევ შეგრჩათ. ოქტომბერში მოსანახულებელი რამდენიმე საუკეთესო ადგილები შეგირჩიეთ და მოკლე ვიდეოში ნინი ლონგურაშვილის გემოვნებით თავმოყრილი ეს ლოკაციები ვნახოთ. იტალია, პერუჯა. იტალიის რეგიონის უმბრიას ისტორიულ ქალაქში წასვლას ბევრი მიზეზით გვირჩევენ. ეს ქალაქი მნახველს შუა საუკუნეების არქიტექტურითა და ულამაზესი ხედებით იზიდავს. ოქტომბრის თვეში კი დამატებითი მიზეზი არსებობს, რატომაც უნდა ვეწვიოთ პერუჯას. აქ ევრო ჩოკოლეით ფესტივალი ყოველწლიურად იმართება. გასეირნება ფოთლებს შორის, ანუ შვეიცარია. ოქტომბერი საუკეთესო თვეა შვეიცარიაში სამოგზაუროდ. თუ დროის უფრო მშვიდად გატარება გსურთ, საუკეთესო შანსია დატკბეთ ამ ქვეყნის ბუნების განუმეორებელი სილამაზით, რომელიც შემოდგომაზე ორმაგად გამოუგნებელია. ლონდონი ფესტივალი ჭიქა ავწიოთ. ერთი კვირით ლონდონი კოქტეილების შეკრების ადგილად იქცევა. ოქტომბრის პირველი კვირიდან ლონდონში მსოფლიო კოქტეილების მასობრივი სმა მიმდინარეობს. ქალაქის მასშტაბით 300-მდე მეტმა ბარმა მოაწერა ხელი ფესტივალში მონაწილეობის მიღებაზე, რადგან კოქტეილის შეძენა ტურისტისთვის უფასოა. ხოლო ფესტივალის ტერიტორიაზე შესვლა ჯდება 10 ფუნტი. მუსიკა და ცხოვრების წესი, ანუ სამხრეთ აფრიკა. ეკომეგობრული ფესტივალი, რომელიც პირველად შვედეთში ჩატარდა, ახლა კი საოცრად ამბიციურად იზრდება და სამღონისძიებას 3 სხვადასხვა ქვეყანაში მართავს. მომდევნო ლოკაცია სამხრეთ აფრიკა. ფესტივალის მოცულობა დაახლოებით 10,000 ადამიანია. ფესტივალის დასრულების შემდეგ სტუმრებს შეუძლიათ ისე ამოვნონ რეგიონის სხვადასხვა ღირს შესანიშნაობებით, განსაკუთრებით კი მსოფლიოში ცნობილი ვენახით.
პრემიერ-მინისტრი მეწარმეებს და ექსპერტებს ახალი საბაჟო კოდექსის განხილვაში ჩართულობას თავაზობს. ოჩი ახალი საბაჟო ტერმინალი Poti Storage Solutions ამოქმედდა. და საქართველოს აზერბაიჯანის საზღვარზე კი ვაჭრობის ხელშეწყობის ცენტრი სექტემბრის ბოლოს გაიხსნება. რჩება ის, რომ ივაჭროთ. და ეს ქართველები რაღაცა მართლაც საუკეთესო ვაჭრები ვერა ვართ ამ დროს. ფესვები ცუდი არ არის, მით უმეტეს ამაში ძალიან ბევრმა სხვა მეზობელმა ერმაც მიიღო მონაწილეობა და დროა კარგი ვაჭრები ვიყოთ და რაც თავარია. ყველაფერი შევძლოთ რომ გავყიდოთ უმაღლეს დონეზე. დაწყებული საკუთარი ცოდნიდან დამთავრებული თითოეული პროფესია, რომელსაც ჩვენ შევისწავლეთ. კარგი, დროა BMG-ს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პროფესიონალი და ჩემი დილის უცვლელი პარტნიორი ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთეს. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მე მგონი ძალიან ბევრი ამბავი არის. გუშინდელი დღე დამეთანხმე რომ იყო რაღაცა საოცრად აქტიური და დახოვზლული. შენც აღნიშნე რომ განსაკუთრებული მნიშვნელობის იყო მათ შორის მთავრობის წევრების აქტიურობა, რომლებმაც ბევრ საინტერესო კითხვაზე ბევრი მნიშვნელოვანი პასუხი გასცეს და სასიამოვნო არის, როდესაც ასეთი შესაძლებლობა აქვს ჟურნალისტებს, ისინი ასრულებენ თავიანთ მოვალეობას, ჩვენი მოვალეობა შევასრულებთ და ახლა უკვე მათი ამბობიდან და სხვა ბევრი საინტერესო სიახლოვეს შევჩერებულ ამბებს ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში გავაცნობთ მაყურებელს. მიხეილ ბატიაშვილმა მთავრობის სხდომის შემდეგ გუშინ მისსავე სამინისტროში არსებულ სისტემურ პრობლემებზე ისაუბრა. ის აღნიშნავს, რომ გრიფირების პროცესი გაუგებარი კოორდინაციით მიმდინარეობდა, რის გამოც საქმის გაკეთება ბოლო დღეებამდე ვერ მოხერხდა. ბატიაშვილი განათლების სფეროში მნიშვნელოვანი რეფორმების დაწყებას აანონსებს და აცხადებს, რომ ცვლილებები მხოლოდ ერთიანი გუნდის არსებობის შემთხვევაში განხორციელდება. სისტემურ დარღვევებს პირდაპირ გეუბნებით, ეხავე ხედავთ და ამას პირველივე დღიდან ვამბობდით. ჩვენ სხვა მიმართულებითაც თავისთავად სწავლობთ და მოადგილეების ნაწილი იქნება თუ სხვა სამსახურების თუ ასე შემდეგ თავისთავად რა. ანუ მთავარი ამოცანა იქნება ის, რომ ჩვენ რეფორმებისთვის უნდა გვყავდეს შესაბამისი კადრები, შესაბამისი კოორდინაცია უნდა გქონდეს სამსახურების, იმიტომ რომ მე არ მჯერა ესეთი დანაწევრებული, არაკოორდინირებული და არაეფექტური გუნდების. მარიხუანა კიდევ ერთი თემა, რომელზეც ძალიან ბევრმა მთავრობის წარმომადგენელმა ისაუბრა. მარიხუანის წარმოების პროცესის რეგულირების მიზნით სპეციალიზირებული სააგენტო უნდა შეიქმნას. ეს უკვე შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება. გახარია ამბობს, რომ სწორედ ეს სააგენტო მოახდენს სალიცენზიო პირობების დადგენას, ლიცენზიების ტარიფებს და სხვა პროცედურებს, რაც კანაფის წარმოებისთვის იქნება საჭირო. ეკონომიკური ნაწილზე ისაუბრებენ ჩემი ეკონომიკისტი კოლეგები, რეგულაციების ნაწილზე შემიძლია გითხრათ, რომ მსგავსი რეგულაციებისთვის აუცილებლად უნდა შეიქმნას სპეციალიზირებული სააგენტო, რეგულატორი, რომლის ფარგლებშიც მოხდება როგორც სალიცენზიო პირობების დადგენა კონკრეტულ შემთხვევებში და კონკრეტულ პირობებში, ასევე სხვადასხვა სახის საქმიანობებზე იქნება სხვადასხვა ლიცენზიები. ეს არ შეიძლება იყოს მხოლოდ წარმოება, შეიძლება იყოს მოყვანა, წარმოება, გადამუშავება და ასე შემდეგ. ამისთვის იქმნება სააგენტო, რომელმაც უნდა განსაზღვროს ტარიფების, ლიცენზიის საფასურით, ის კონკურსის სახეობების, რომლითაც ეს ლიცენზიები უნდა გაიცეს და ასე შემდეგ. პრემიერ-მინისტრი კი მეწარმეებს და ექსპერტებს ახალი საბაჟო კოდექსის განხილვაში ჩართულობისკენ მოუწოდებს. მთავრობის მეთაურის განცხადებით, ეს იქნება ევროპული სტანდარტების საბაჟო კოდექსი, რომელიც რამდენიმე თვეში ძალაში რჩება. ბახტაძე ამბობს, რომ საქართველოს ექნება ისეთი საბაჟო კოდექსი, რომელიც პასუხობს იმ გამოწვევებს, რაც დღეს ქვეყანას აქვს. პრემიერის თქმით, ამავე დროს შენარჩუნდება ყველა მიღწევა, რომელიც საგადასახადო და საბაჟო ვალდებულებების ერთიან ადმინისტრირებას უკავშირდება. მათ შორის არის ერთიანი სახაზინო კოდი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია იმისთვის, რომ მომხმარებელმა ახალი ციფრული სერვისები მიიღოს. ამასობაში ფოთში საბაჟო ტერმინალი Poti Storage Solutions-ი ამოქმედა, რომელიც მომხმარებელს ახალ სერვისებს შესთავაზებს. როგორც კომპანიის დირექტორი ვლადიმერ ჯამბურია BMG-სთან აღნიშნავს, ტერმინალი რეგიონალური დანიშნულების არის და მომხმარებელს ისეთ მომსახურებას გაუწევს, რაც აქამდე მათთვის ხელმისაწვდომი არ ყოფილა. ჯამბურია BMG-სთან საუბრისას ამბობს იმასაც, რომ კიდევ ერთი სიახლე რაც იქნება, ეს არის ბიზნესისათვის საინტერესო, ფულადი თანამონაწილეობა, რასაც მათ კომპანია თავად Poti Storage Solutions
ჩვენს შესთავაზებს. ჯამბურიას თქმით, მზად არიან, რომ იმპორტიორი პარტნიორები, რომლებიც მათთვის საინტერესონი აღმოჩნდებიან, დააფინანსონ და იმპორტის ღირებულების 70% დაუფარონ. აზერბაიჯანის საზღვარზე კი საბაჟო გამშვებ პუნქტ სინიგ-კეროუსთან, ანუ წითელი ხიდის ნაწილი არის, ვაჭრობის ხელშეწყობის ცენტრი სექტემბრის ბოლოს გაიხსნება. ამასთან დაკავშირებით აზერბაიჯანის სახელმწიფო საბაჟო კომიტეტის თავმჯდომარე მედიას მიაწოდა ინფორმაცია. როგორც ის აღნიშნავს, ცენტრის გახსნა საზღვრის გადაკვეთას გაამარტივებს და როგორც მოქალაქეების, ასევე ავტომობილების და ტვირთების გატარებისათვის მნიშვნელოვანი შეღავათი იქნება. ცენტრი ევროკავშირის მხარდაჭერით საბაჟო გამშვები პუნქტების სრულყოფის პროექტის ფარგლებში შენდება. თავის მხრივ საქართველოს ტერიტორიაზე ასევე ევროკავშირის მხარდაჭერით შექმნილი არის აუცილებელი ლაბორატორია ფიტოსანიტარული, ვეტერინარული და სხვა სახის კონტროლისათვის. საქართველოს დერეფნის გავლით ყაზახეთი ბენზოლის და საკონტეინერო ტვირთების გადაზიდვას იწყებს. რკინიგზის შვილობილ GR ტრანზიტსა და ყაზახურ მხარეს შორის დადებული ორი ხელშეკრულება ჯამში 800,000 ტონა ტვირთის გადაზიდვას გულისხმობს. ტვირთის ნაწილი ნავთობპროდუქტია, კერძოდ ბენზოლი. ხელშეკრულება მხარეებს შორის თბილისში მიმდინარე ფორუმ არგუსის, კასპიის და შავი ზღვის სატრანსპორტო კორიდორი 2018-ის ფარგლებში გაფორმდება. 2018 წლის ექსპორტის სეზონზე 588.3 გიგავატ-საათი ელექტროენერგიის ექსპორტი განხორციელდა. ექსპორტის 7 თვის მონაცემებში 9.9%-იანი კლება და გალტენ-ტაგარტის ცნობით ეს სამი ფაქტორით არის განპირობებული. ეს არის წინა წლის ექსპორტის ძალიან მაღალი ბაზა, ენგური ავარიული გათიშვა 2018 წლის მაისში და მასთან დაკავშირებული ექსპორტის შეწყვეტა და ექსპორტიორი კომპანიების მიერ ნებაყოფლობით გაყიდული ელექტროენერგია ადგილობრივ ბაზარზე თურქეთის ბაზრის ნაცვლად. იქ არსებული დაბალი ფასების გამო, მიუხედავად იმისა, რომ ამ კომპანიებს გარანტირებული ექსპორტის ხელშეკრულება აქვთ. 2018 წლის ძირითადი ექსპორტიორი კი ესკო იყო. მთლიანი ექსპორტის 64.6% დაიკავეს, რომელმაც ელექტროენერგია გაყიდა რუსეთში და აზერბაიჯანში. ასევე ექსპორტი განხორციელდა თურქეთის მიმართულებითაც უკვე განხორციელებული და მომავალში დაგეგმილი ელექტროენერგიის იმპორტის სანაცვლოდ. სხვა ექსპორტიორები იყვნენ საქართველო ურბან ენერჯი თურქეთის მიმართულებით, საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაცია სომხეთის მიმართულებით და ენგურჰესი ასევე სომხეთის მიმართულებით. კიდევ ერთი ეს აჭარა ენერჯი არის, მათ აჭარა ენერჯი 2007, მათ თურქეთის მიმართულებით გაიტანეს ელექტროენერგია. მიუხედავად იმისა, რომ 2018 წლის 7 თვეში ექსპორტის მოცულობა რაოდენობრივად შემცირებულია, როგორც თავში აღნიშნე, თანხმობრივ გამოსახულებაში ექსპორტი წლიურად არის 13.8%-ით გაზრდილი და შეადგინა 19 მილიონი ამერიკული დოლარი. ისე მთავრობას და განათლებას უბრუნდებით. კიდევ ერთი თემა, რაზეც გუშინ მამუკა ბახტაძეც საუბრობდა, ეს განათლება იყო სწორედ. გადაცემის დასაწყისში განახლებული სტატისტიკა უკვე წარმოგიდგინეთ. პრემიერმა გუშინ თქვა, რომ ადამიანური კაპიტალის ზრდა არის პრიორიტეტულ საკითხებს შორის მისთვის. ბახტაძე ამბობს იმასაც, რომ ერთადერთი გზა, რომელიც საშუალებას მოგცემს საქართველოს შევიყვანოთ განვითარებული ეკონომიკის ქვეყანათა რიცხვში, სწორედ განათლებაა. რამდენიმე დღეს წინ გამართულ კონფერენციაზე კი მანვე თანამედროვე პროფესიების მნიშვნელობაზე საკმაოდ ბევრი ისაუბრა. რატომ ვირჩევთ საქართველოში კვლავ ტრადიციულ ეგრეთ წოდებულ პოპულარულ პროფესიებს, მაშინ როცა სხვა ვარიანტების არჩევის შემთხვევაში ანაზღაურება შეიძლება კიდევ უფრო მაღალი გქონდეს მომავალში კარიერის განვითარებისას. ლევან თაღიაშვილი გვერდება ახლა საქმიანი დილის ეთერში. ლევან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. მამუკა ბახტაძემ კონფერენციაზე სახელწოდებით შრომის პერსპექტივები ციფრულ ეპოქაში განაცხადა, რომ უმუშევრობა საქართველოსთვის არის მტკივნეული პრობლემა და ჩვენი სტანდარტები უნდა მოვარგოთ თანამედროვე ეკონომიკურ გამოწვევებს. პრემიერმა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროფესიის მაგალითად კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი მოიყვანა. რა პოზიციაზეც 3 მილიონი ვაკანსია, რომელიც ფიზიკურად ვერ ივსება. საქართველოში ამ კუთხით მოთხოვნა მიწოდებასთან საკმაოდ სერიოზული პრობლემები გვაქვს, რადგან ეს პროფესია სხვა ნებისმიერ IT სფეროსთან დაკავშირებულ საქმიანობასთან ერთად ახლოსაც ვერ მოდის პოპულარობით ვერც ერთ მიმართულებასთან. გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, რაოდენობრივად ასე გამოიყურება პირველი 3 ყველაზე მოთხოვნადი პროფესია. პირველ ადგილს ბიზნეს ადმინისტრირება იკავებს, მეორეზეა სამართალი, მესამეზე კი ხელოვნება და მეცნიერება. მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ყველა უნივერსიტეტს გააჩნია ინფორმატიკის მიმართულება, სტუდენტები მაინც განვითარების სხვა გზას ირჩევენ. ამის მიზეზებზე საქართველოს უნივერსიტეტის რექტორს ვისაუბრეთ, რომელმაც განაცხადა, რომ ეს საკითხი პრობლემას არ წარმოადგენს, რადგან ბაზარი ყოველთვის უფრო ჭკვიანია, ვიდრე რომელიმე სამინისტროს წარმომადგენელი. იმ შემთხვევაში, თუ მას სწორი ინფორმაცია მიეწოდება. თუმცა კოკა
თოფურია ეთანხმება პრემიერს იმაში, რომ IT და განსაკუთრებით კიბერუსაფრთხოება ერთ-ერთი მოთხოვნადი დარგებია. მე არ პრობლემას ვერ ხედავ, მგონი არა მარტო საქართველოს, შევა საფრთხის წესია. რაც შეეხება ბიზნესზე და სამართალზე ვისაუბრე, რომ ეს ის სპეციალობები, სადაც ბაზარი მიიჩნევს, რომ ყველაზე ადვილად მოახერხებს დასაქმებას. შეიძლება არა ძალიან მაღალ ხელფასზე, მაგრამ ალბათობა იმისა, რომ ის ულუკმაპურად დარჩება ასეთი ცოდნის შემთხვევაში არის ძალიან დაბალი. ამიტომაც ისინი ირჩევენ ამ სპეციალობას. მე ვეთანხმები პრემიერს იმასში, რომ IT არის ძალიან პერსპექტიული დასაქმების მიმართულებით და მით უმეტეს კიბერუსაფრთხოება და საქართველოს უნივერსიტეტი იყო პირველი, რომელმაც გახსნა კიბერუსაფრთხოების მოდული. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ სტუდენტებს, მათი თქმით, პრობლემა სახელმწიფო უნივერსიტეტების ვაუჩერულ დაფინანსებაშია და გადამწყვეტ როლს ფინანსური დაინტერესება თამაშობს. ეს პრობლემა მოდის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროდან, უпростоდი განათლების სპეციალების კულტურისა და სპორტის სამინისტროდან, ვინაიდან ბაზარზე, საგანმანათლებლო ბაზარზე არ ხდება ობიექტური ინფორმაციის მიწოდება სტუდენტებისათვის. უნივერსიტეტები არ ამცირებენ იმ კვოტებს, რომლებიც გამოყოფილია უკვე წლებია ძალიან დიდი რაოდენობით, მათ შორის გვაქვს ბიზნეს ადმინისტრირებაში ძალიან გაზრდილი კვოტა, რომელიც არ შეესაბამება ჩვენი ბაზრის მოთხოვნებს. ამის მთავარი მიზეზი ეს არის უნივერსიტეტების ვაუჩერული დაფინანსების მოდელი. სწორედ ამიტომ სახელმწიფო უნივერსიტეტებს ჭირდებათ დიდი რაოდენობის სტუდენტების მიღება, იმისათვის რომ შეავსონ მათი ბიუჯეტი. მოთხოვნა მიწოდების პრობლემა ცხადია მხოლოდ უნივერსიტეტის თავისტკივილი არაა და ამაზე სკოლებმაც უნდა იზრუნონ. სამწუხაროდ საჯარო სკოლების აბსოლუტური უმრავლესობა ვერ დაიკვეხნის თანამედროვე ტექნოლოგიებით და მით უმეტეს ლაბორატორიებით. თავისუფალი სკოლის ადმინისტრაციის წარმოადგენელი გადამწყვეტ როლს მასწავლებლებსა და ინფრასტრუქტურას აკისრებს. მისი თქმით, ტექნოლოგიების და პროგრამული ენების შესწავლა მალე არა მხოლოდ მოსწავლეებს, არამედ ნებისმიერი სფეროს წარმომადგენლებს მოუწევს და ამ კუთხით საკმაოდ ბევრია გასაკეთებელი. რეალურად დღესდღეობით კომპიუტერული მეცნიერებები და ზოგადად ეს მიმართულება ძალიან მოთხოვნადია ბაზარზე, ხვალდაზე კიდევ უფრო მოთხოვნადი იქნება და თბილისის თავისუფალ სკოლაში ზუსტად ამიტომ პირველივე კლასიდან ავასწავლეთ კომპიუტერულ მეცნიერებებს. ჩვენ გვინდა რომ დღეს მივცეთ ის განათლება ჩვენს მოსწავლეებს, რაც სკოლის დამთავრების შემდეგ, ანუ 10-12 წელიწადში დაჭირდებათ. რეალურად მასწავლებლებში არ არის ის საკმარისი ცოდნა არა მხოლოდ პრინციპში, არა მხოლოდ კომპიუტერული მეცნიერების, რაც საერთოდ ახალი სფეროა, არამედ თუნდაც იგივე მათემატიკა და ფიზიკის და ნებისმიერი სხვა საგანის რო ავიღოთ, აქაც კი გვიჭირს ბევრი მიმართულებით. საბოლოო ჯამში დასაქმება ფაქტია მნიშვნელოვანი პრობლემად რჩება. მისი განვითარების საკითხში კი განათლების სექტორმა ყველაზე დიდი წვლილი უნდა შეიტანოს. მადლობა ლევან, დარწმუნებული რომ განათლების თემაზე ჩვენ საუბარს კიდევ გავაგრძელებთ და არა მხოლოდ დღევანდელ ეთერში. საქმიანი დილის ამ ნაწილში კი ახლა დროა რომ საავტო მიმოხილვას გავეცნოთ და ამას გიორგი უზრუნველყოფს. და 61 ეს არის ლარი დოლარის წყვილი ბუჩინელი დღიდან მოყოლებული ევროს ფასი 3 და 3 თეთრია ევროც გამყარებულია ლირა შეძენა დღეს 41 თეთრი დაგიждდება ფუნტ სტერლინგი 3 და 40 არმა შედარებით დათმო პოზიციები მაგრამ ესეა ხან დათმობს ხან მომძლავრდება სხვა შორის ჯიბისი დათვალა და აღმოჩნდა რომ ლარის გაუფასურებამ სახელმწიფო ვალის 758 მილიონი ლარით ანუ 16 მილიარდ 330 მილიონ ლარამდე გაზარდა. ფინანსთა სამინისტროს ცნობით აგვისტოში სახელმწიფო საგარეო ვალი დოლარში არ გაზრდილა, იგი 5 მილიარდ 168 მილიონიან ნიშნულზე ნარჩუნდება, თუმცა ლარის კურსის ვარდნის გამო სავალუტო ტვირთი ლარში 686 მილიონით დამძიმდა. ამავე პერიოდში საშინაო ვალი 71 მილიონით გაიზარდა და 3 მილიარდს გადააჭარბა. საანგარიშო პერიოდში სესხის ძირითადი თანხის მომსახურებისთვის ქვეყანამ 12.5 მილიონიც გადაიხადა პროცენტებში 4.3 მილიონი 4 მილიონი 300.000. კარგი, ამინდის პროგნოზის დრო არის ჩვენს არაჩვეულებრივ პარტნიორებთან ერთად, მას არაჩვეულებრივი ანალაპეშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison.
თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღეს წვიმაზე ბევრს არ ვისაუბრებთ, ძირითადად უნალექვა ამინდები გველოდება. გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ ამინდი გამპირობებული იქნება კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტესად კი უნალექოდ ჩაივლის დღე, როგორც აღნიშნა და აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. დასავლეთ საქართველოში ზოგან ძლიერით. სოხუმში 32 გრადუსი იქნება, ბათუმში 31, ქობულეთში 30, ფოთში 20 და ქუთაისში 35 გრადუსი ჯერ ისევ. ზუგდიდში 34 გრადუსია მოსალოდნელი, ოზურგეთში 33, ონში 28, გორში 30, ცხინვალში მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსი იქნება, ისევე როგორც მარნეულსა და რუსთავში. ახალციხეში კი 28 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა, ბორჯომშიც 28 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიანში კი მხოლოდ 21. ახალქალაქში 19 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 17 და თელავში დღის განმავლობაში ჰაერი მაქსიმუმ 28 გრადუსამდე გათბება. თბილისს რაც შეეხება, დედაქალაქში მოღრუბლულობა დროდადრო მოიმატებს, მაინც უნალექოდ ჩაივლის დღე და იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი 30 გრადუსია დღეს მოსალოდნელი. მადლობა ანა, მოდი ჩვენი ესეთი რაღაცა განათლებასთან დაკავშირებულ პროლოგის შემდეგ გადავიდეთ უკვე ბიზნეს ამბები და ძალიან საინტერესო სპიკერები. სხვათა შორის ეს საგანმანათლებლო თემა მუდმივია და თანდევი არის, ცხადია BMG-ის ყველა ეთერისა. იქნება დარწმუნებული ვარ თითოეული ჩვენი სპიკერის ნარატივის განუყოფელი ნაწილი, მათ ძალიან ბევრი საინტერესო თემა აქვს წარმოდგენილი და მოდი კიდევ ერთხელ ვნახოთ ვინ იქნებიან საქმიანი დილის დღევანდელი სტუმრები და სპიკერები. 13 სექტემბერს დილას საქმიანად იწყებენ ფელიციო ფერაზი, ბექა ბექაია, კახა სეფაშვილი, გოგა თირქია, ირაკლი ლექვინაძე, ლიკა ქარდავა სტუმარი, ანანო ბერიძე და ნინო მაკასარაშვილი. საქმიანების რუბრიკით მანანა მანჯგალაძე გვიბრუნდება. დილა საქმიანია ტევ პირველზე. კონტროლის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებებია. რიგ შემთხვევაში კანონში ზოგიერთი ჩანაწერი შერბილდა და მაგალითად უმაღლესი სასწავლებლების ეზოებში კონკრეტულ ლოკაციებზე მოწევა დასაშვები გახდა და მეორეს მხრივ სავაჭრო ობიექტებში, სადაც სურსათია განლაგებული, თამბაქოს რეალიზაცია სრულად იკრძალება. ბიზნესი ახალ რეგულაციებს სწავლობს, ეცნობა და ჯერ ითვლიან რა გავლენა შეიძლება იქონიოს კონკრეტულმა კანონმა მათ საქმიანობაზე. ხო, კიდევ ერთი ცვლილებების მიხედვით სიგარა ბარის მოწყობაზე ნებართვას ფინანსთა სამინისტროს ნაცვლად შემოსავლების სამსახური გასცემს. კანონპროექტის განმარტებით ბარათში ასევე აღნიშნული, რომ საგამონაკლისო წესში მოიქცევა სათამაშო აპარატების სალონი, რომლის მოწყობის ნებართვისთვისაც დადგენილია შესაბამისი მოსაკრებლის განაკვეთი არანაკლებ 200,000 ლარის ოდენობისა. მოკლედ, ძალიან ბევრი რამ თამდევად იცვლება და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენთან ერთად ამ თემაზე საუბარს დათანხმდა British American Tobacco-ს გენერალური დირექტორი ფელიციო ფერაზი. იგი გენერალური დირექტორია საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი და მოლდოვაში. Mr. Ferazi, Felicio, great to have you here with us. ძალიან სასიამოვნოა თქვენი ვიზიტი. გამარჯობა. I'm glad that we keep promises, I mean, coming from previous TV season. მიხარია რომ ჩვენ ვასრულებთ ჩვენს დანაპირებს წინა სეზონიდან, ჩვენ დავპირდით ერთმანეთს რომ აუცილებლად გავაგრძელებდით ამ თემაზე საუბარს და ძალიან ბევრი amendments coming to the existing laws. But ცნება შემოდის ახალ კანონპროექტში, მაგრამ სანამ დეტალურად ვისაუბრებთ ამის შესახებ, მინდა გავაანალიზოთ ამ ეტაპზე რა ადგილას ვართ. I mean for businesses, for society generally, your impressions. მუშაობს ეს ყველაფერი, როგორც საზოგადოებისთვის, ასევე ბიზნესისთვის. საკმაოდ ეთიკური წელი იყო კლიანად ტობაკოს წარმოებისათვის, სიგარეტის წარმოებისათვის. I think I arrived here and things started to
to pick up, to change. ბევრი რამ შეიცვალა. We had in this tobacco control law two waves. The first one was implemented. ქონდა ცვლილებები თამბაქოს კონტროლის კანონში ორი ნაკადი. პირველი დაკავშირებული იყო რეკლამირების საკრძალვასთან, ბილბორდებზე და გარე, ასე ვთქვათ, რეკლამირებებზე. მე ვფიქრობ, რომ ეს ნაწილი საკმაოდ სწორად იქნა წარმართული ყოველგვარი დამატებითი ხმაურის გარეშე. რადგან ეს მხოლოდ და მხოლოდ ინდუსტრიას ეხებოდა, ჩვენ ყველამ ვიცოდით რა უნდა გაგვეკეთებინა, ეს იყო კოორდინირებული, ეს იყო საკმაოდ კარგი ნაბიჯი, რომელიც მე ავნახე საქართველოში, ჩვენ შეგვეძლო ჩვენი აზრების გამოხატვა, დიალოგში შესვლა და საერთო გადაკვეთის წერტილის პოვნა, მაგრამ სამწუხაროდ რაც შეეხება უშუალოდ თამბაქოს გამყიდველ ასე წარმოებლებს, გამყიდველებს უпростоრად მათ უკვე აღარ აქვს იმის საშუალება, რომ დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია. თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ ზოგიერთ რესტორანს აქვს 30-40%-იანი შემოსავალი სწორედ ამ კანონ პროექტის შედეგად. ახლა უკვე არის მეორე ტალღა, რომელიც ამ ყველაფერზე ახდენს გავლენას, ეს ეგრეთ წოდებულ პიქტორიალურ, ასე ვთქვათ, გაფრთხილებებს უკავშირდება და წლის ბოლომდე უნდა გაუქმდეს, ასე ვთქვათ, ყველანაირი რეკლამა. ეს შეიძლება გავლენას ახდენდეს ასევე თამბაქოს გამყიდველებზე, მაგრამ მათ აქვს გარკვეული დრო, რომ მოხდეს კოორდინაცია. არის თუ არა ეს პერიოდი, რაც გამოყოფილ იქნა კანონ პროექტის მიხედვით საკმარისი ინდუსტრიისთვის, დიახ, ეს საკმარისია, ჩვენ გაძლევთ იმის გარანტიას, რომ დისტრიბუციის დონეზე არ იარსებებს არანაირი პროდუქტი, რომელსაც ექნება ძველი, ასე ვთქვათ, გაფრთხილება იმ ფორმულირებით, რა ფორმულირებითაც აიკრძალა მისი გამოსახვა, მაგრამ სხვა მხრივ შესაძლოა გარკვეულ მოულოდნელობებს ჰქონდეს საქმე, ადგილი, მაგალითად ფასის ზრდას, წარმოების კლებას და ასე შემდეგ. კანონპროექტის მეორე ნაწილი, რომელიც გულისხმობს გარე რეკლამირების აკრძალვას, უკვე ფაქტობრივად ხელს უშლის თამბაქოს საერთო ზოგად რეკლამირებას. ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, უარყოფით გამოხმაურებას იწვევს ეს ყველაფერი თამბაქოს გამყიდველებში, ვინაიდან და რადგანაც რეკლამირება ფაქტობრივად სრულად უნდა აიკრძალოს ახალი კანონ პროექტის მიხედვით და მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის კარგი ტენდენცია, ბიზნესზე ახდენს ძალიან ნეგატიურ გავლენას. იმ ინფორმაციის გარეშე ხდება ეს ყველაფერი, რომელიც აუცილებელია, რომ გავიაზროთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მოხდეს ადეკვატურად და შესაბამისად. Fines or not fines. We're talking about penalties, special penalties. მე ვსაუბრობ ჯარიმების, ადმინისტრაციული ჯარიმების შესახებ, რომელიც უკვე დაწესდა რეკლამებზე. და ეს ადმინისტრაციული ჯარიმა ლარებში წასდება დაახლოებით 10,000-მდე მაღაზია ყიდის თამბაქოს, რომლებიც ასევე ყიდიან სხვა პროდუქციას, მაგრამ ადამიანები მიდიან მხოლოდ და მხოლოდ ძირითადად თამბაქოს შესაძენად და მხოლოდ ამის შემდეგ ყიდულობენ სხვა პროდუქციას. შესაბამისად, ამ რეკლამირების აკრძალვა გამოიწვევს მათი შემოსავლების კლებას. თქვენი აზრით აუცილებელია თუ არა ცალსახა ინსტრუქციების მიცემა იმისათვის, რომ ჩამოყალიბდეს რეგულაციების ნათელი, ასე ვთქვათ, სტრუქტურა. ინდუსტრია და 100 წელზე მეტ ხანს არსებობს უკვე. ჩვენ ნახეთ მისი ფუნქციონირების არაერთი ეტაპი ქვეყნის მასშტაბით.
He doesn't want to have products seen from outside to attract new consumers. ეს არის ჩვენ არც თამბაქოს პროდუქცია, რა თქმა უნდა, მხარს უჭერს რეგულაციებს, მხარს უჭერს ბალანსს, მაგრამ ზოგჯერ რა თქმა უნდა არსებობს არასწორი რეგულაციები, არასწორი ასე ვთქვათ, აკრძალვები, რომელიც იწვევს ნეგატიურ შედეგებს. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია დავსხდეთ და ვიფიქროთ ადეკვატურ კანონებზე, ადეკვატურ რეგულაციებზე, მაგალითად გარე რეკლამის აკრძალვა, საკმაოდ ასე ვთქვათ, რაციონალური პრაქტიკა სხვა ქვეყნებშიც და ჩემი აზრით ჩვენც სწორედ ამ მიმართულებით უნდა წავიდეთ. თუ კი უკიდურესობაში გადავარდები ნებისმიერ მხარეს, ეს ყველა შემთხვევაში გამოიწვევს ნეგატიურ შედეგს. იქნება ეს თამბაქოს მოხმარება თუ თამბაქოს მოხმარების აკრძალვა. That's not meant to be like that. არ ვფიქრობ, რომ ყველგან სადაც თამბაქოს რეკლამირება გამოჩნდება, დაუყოვნებლივ უნდა აიკრძალოს ეს ნიშანი. მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის გონივრული ნაბიჯი. მაგალითად, კანადაში ძალიან ხშირად მომხმარებელს შეუძლია შიგნიდან იმის დანახვა, რაც იყიდება ამა თუ იმ თამბაქოს მაღაზიაში, სპეციალიზირებულ დაწესებულებაში. შესაბამისად, ეს არ არის გათვლილი იმაზე, რომ ყველამ დაინახოს, ვთქვათ, ეს არ არის გარე რეკლამირება, ეს არის შიდა პროდუქტი და მე ხარს უჭერ, რომ გარე რეკლამირება გარკვეულწილად დარეგულირდეს, მაგრამ არ არის საჭირო, რომ მთელი სიმკაცრით აიკრძალოს რეკლამირება, რადგან ეს ახდენს ბიზნესის გენერირებას. სიგარეტი ბრენდის მიმართ იწვევს საკმაოდ უჩვეულო ერთგულებას და არსებობენ ამდენიმე მომხმარებლები, რომლებიც ყოველდღიურად არსებობს მომხმარებლების საკმაოდ დიდი ნაწილი, რომელიც ყოველდღიურად ყიდულობს თამბაქოს. ისინი არ იღებენ მარაგს, ერთგვარ მარაგს ბლოკების სახით, არამედ ყოველდღიურად ყიდულობენ ამ პროდუქტს და თუ კი აიკრძალება სრულად ამ პროდუქტის რეკლამირება, თუ კი მისი განცალკევება იქნება კანონში შესული სხვა პროდუქტებისაგან, მაშინ ეს აუცილებლად გამოიწვევს ნეგატიურ შედეგს და შემოსავლის კლებას იმ ადამიანებისათვის, რომლებიც აწარმოებენ ბიზნესს. ეს ეხება უკვე მეორე ტალღას, ახალ რეგულაციას, რომელიც ამბობს, რომ თამბაქო არ შეიძლება გაყიდული იქნეს სხვა პროდუქტებთან ერთად, საკვებ პროდუქტებთან ერთად თუ ასე შემდეგ. Only tobacco shops can sell. მაგალითად ისე როგორც ეს არის ესპანეთში, სადაც თამბაქოს გაყიდვა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ სპეციალიზირებულ მაღაზიებში, მაგრამ ეს მოხდა მხოლოდ და მხოლოდ ხანგრძლივი პრაქტიკების შედეგად. ხოლო აქ ამისათვის არანაირი ფუნდამენტი არ არსებობს, არსებობს 11,000-მდე მაღაზია, რომელიც ყიდის ამ პროდუქტს, თუ კი ამ კანონს განახორციელებ, მაშინ ამ მაღაზიებმა უნდა აირჩიონ, ან გაყიდონ სიგარეტი, ან სხვა პროდუქცია. ჩემი აზრით ეს არის ძალიან არასწორი ნაბიჯი და მის განხორციელებას სჭირდება გაცილებით უფრო მეტი დრო. გაქვთ თუ არა ნებისმიერი სახის დიალოგი, გადაკვეთის საერთო წერტილი, თუ მხოლოდ მხოლოდ ჩვენთან შეგიძლიათ თქვენი აზრის გაჟღერება ამ საკითხთან დაკავშირებით. ხვალ მაგალითად ჩვენ ბიზნეს ომბუდსმენს ვუმასპინძლებთ ამ სტუდიაში და იციან თუ არა მათ ყველა ეს დეტალი, რომელიც აუცილებელია ინდუსტრიის კოორდინირებისათვის. ძალიან კარგია, რომ ეს შეკითხვა დამისვით. არსებობენ ქვეყნები, სადაც ძალიან რადიკალურად უდგებიან ამ ინდუსტრიას, ისინი არც საუბრობენ ინდუსტრიაზე. ამ ქვეყნის შემთხვევაში, საქართველოს შემთხვევაში ეს ასე არ ხდება. ჯანდაცვის მინისტრის გამოკლებით ისი გაგებად შესაძლებელია, მაგრამ ომბუდსმენს მე რამდენჯერმე შევხვდი და ის ძალიან უჭერს ხარს ბიზნესს და მე ჯერა რომ ამ კანონ პროექტის არასწორად განხორციელება გამოიწვევს ძალიან მძიმე შედეგებს. მე არ ვაკრიტიკებ კანონს, მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა განვიხილოთ მისი ყველა მხარე, უნდა მივაწოდოთ შესაბამისი განათლება და ცოდნა იმ ადამიანებს, რომლებიც ყიდიან ამ პროდუქციას. მაგალითად ჩვენი კომპანია, ჩვენ დისტრიბუტორის დახმარებით
სტუმრობს 10,000-ობით მაღაზიას, სპეციალიზირებულ მაღაზიას და ჩვენ ვცდილობთ მუდმივად შევინარჩუნოთ კომუნიკაცია. იქ სადაც ვიზიტი არ შეგვიძლია, ჩვენ ვაგზავნით წერილებს. შესაბამისად, ომბუდსმენის საქმის კურსია, რომ ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი დრო, ჩვენ გვჭირდება ეს დრო იმისთვის, რომ გავაცნობიეროთ რეალურად რას გულისხმობს რეგულაციები და იმის ნაცვლად, რომ დავემუქროთ მომხმარებლებსა თუ მწარმოებლებს ჯარიმებით, უნდა მივაწყდოთ მათ ეს ცოდნა და დავეხმაროთ იმის გააზრებაში, თუ რისთვის არის ეს ყველაფერი საჭირო. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ თამბაქოს გამყიდველებთან დაკავშირებული, ეს არის დაკავშირებული უშუალოდ წარმოებლებთან, დისტრიბუტორებთან და ასე შემდეგ. არც ისე ცალსახა იყო 1 სექტემბრის კანონპროექტში ეს ყველაფერი, კომერციალიზაციის ნაწილი და ასე შემდეგ და ეს ნამდვილად იქნება ძალიან ცუდი შედეგის მომტანი, რომ ყველაფერი აიკრძალოს, ანუ მთელი ეს რეკლამირება აიკრძალოს, სხვა პროდუქტთან ერთად თამბაქოს გაყიდვაც აიკრძალოს და ეს ფაქტობრივად გამოიწვევს მაღაზიების გაკოტრებას. შესაბამისად, ომბუდსმენი იცნობს ამ საკითხს, ის მზად არის რომ ხარი დაგვიჭიროს, ვინაიდან რადგანაც თუ კი ამ ქვეყანას სურს მოიზიდოს საგარეო ინვესტიციები. მე ვფიქრობ, რომ ეს არის თამბაქოს ინდუსტრია არის ამ მხრივ შესანიშნავი შესაძლებლობა და ესეთი კანონპროექტები და რეგულაციები გავლენას მოახდენს არა მხოლოდ თამბაქოს ინდუსტრიებზე და წარმოებაზე, არამედ სხვა პროდუქტის წარმოებაზე. კარგი, ჩვენ გადავცემთ აუცილებლად ყველა ამ შეტყობინებას ბიზნეს ინდუსტრიებს და ყველა დაინტერესებულ მხარეს და ამის შემდეგ უკვე მათგან მოვისმენთ უკუჩვენებას. ძალიან კარგი, დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვესტუმრეთ. მადლობთ, რომ მომეცით შესაძლებლობა მესაუბრა ამ მნიშვნელოვან თემაზე. და ასევე მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ აზერბაიჯანიდან საქართველოში გადმოვიტანეთ ჩვენი სათავო ოფისი წელს. ჩვენ 4 ქვეყნის კოორდინირებას ვაწარმოებდით: საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი და მოლდოვა. ჩვენი ჰაბი ეგრეთ წოდებული, ანუ სათავო ოფისი იყო აზერბაიჯანში. გადმოვიტანეთ საქართველოში 200-ზე მეტი სამუშაო ადგილი შევქმნით ჩვენ დისტრიბუტორების ჩათვლით. და ეს მოხდა იმიტომ, რომ ჩვენ დავინახეთ შესაძლებლობა ამ ქვეყანაში, უფრო მეტი შესაძლებლობა ვიდრე სხვა ქვეყნებში, აქ უფრო კარგი პერსპექტივა იყო ამგვარი ბიზნესებისათვის, ზოგადად ბიზნესისათვის და ასეთი კანონპროექტები და ასეთი აკრძალვები აუცილებლად იქონიებს ნეგატიურ გავლენას. ჩვენ გვაქვს 4 ძირითადი ბაზარი. დიდი მადლობა, რომ გვესტუმრეთ. ამერიკან ტობაკოს გენერალური დირექტორი როგორც მოგახსენეთ, საქართველოში, სომხეთში, აზერბაიჯანში და მოლდოვაში ვსტუმრობდა. ძალიან ბევრ მნიშვნელოვან სიახლეებთან ერთად, რომელზეც საკუთარი აზრი გამოთქვა. British American Tobacco-ს რეგიონალური მთავარი ოფისი აი ამ 4 ქვეყანაში სწორედ საქართველოშია დაფუძნებული. სულ მალე ამ საუბარს და ძალიან ბევრ სიახლეებს, რაზეც ბატონი ფერაზი საუბრობდა, BMG-ს ვებგვერდზე ნახავთ. დაგიბრუნდებით მოკლე რეკლამის შემდეგ ბიზნესის ახალი ამბებით. განსახილველი თემები Fitch Ratings-ის მიერ ორგანიზებულ ყოველწლიურ კონფერენციაზე. ქართველი მოგზაურობისათვის ევროკავშირში ინტერნეტი გაიაფდება. მცირე და საშუალო ბიზნესმა კი სატელევიზიო მომსახურების კომპანია შექმნეს. ბიზნეს სიახლეები დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში რეკლამის შემდეგ ქართული საფონდო ბირჟა ვითარდება, მაგრამ ნელი ტემპებით და ეს ტემპები უნდა დაჩქარდეს. ასეთია ქართული კომპანიების დამოკიდებულება ქართულ საფონდო ბირჟასთან დაკავშირებით. საინვესტიციო კომპანიები აღნიშნავენ, რომ ეს ბაზარი აქტიურდება და იზრდება იმ კომპანიების რიცხვიც, რომელთაც ქართულ საფონდო ბირჟაზე ობლიგაციების გამოშვება სურთ. გალტენ ტაგარტის და TBC კაპიტალისგან ასევე მოვისმინეთ BMG-სათვის დაპირება, რომ უახლოეს პერიოდში ისინი რამდენიმე ქართული კომპანიის მიერ ობლიგაციების გამოშვების შესახებ გაავრცელებენ უკვე ინფორმაციას. ერთ-ერთი ასეთი თეგეტა მოტორსია კომპანიის წარმომადგენელი საფონდო ბირჟის დადებით ასპექტებზეც საუბრობს და ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ თუ დღეს ქართული საფონდო ბირჟა განვითარებული არ არის, ამის მიზეზი კომპანიებში თავად ინფორმაციის ნაკლებობაა.
Clearly there is a constraint. ხედავთ რომ ყოველწლიურად იზრდება მოცულობა ემიტენტების, როგორც ობლიგაციების, რა თქმა უნდა, აქციების ემიტაციების რო იყოს უკეთესი იქნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ ვართ, მაგრამ ეს დროც მოვა. თუმცა ჩვენ ვხედავთ ერთ ნაკლს, რომელიც დღეს ბაზარზე აქვს, რომ არ გვაქვს სტრატეგია. ანუ რეალურად დღეს რო ჩვენ ვისაუბროთ, რა სტრატეგია გვაქვს შემდეგი 3-5 წლის შემდეგ, ანუ სად უნდა იყოს საქართველო. როცა ვიძახით, რომ უნდა გამავითაროთ ბაზარი, რას გვინდა მივახციოთ. ეს როგორ უნდა ავსახოთ ემიტენტების რაოდენობაში, ბაზრის მოცულობაში, ლიკვიდურობაში, ინვესტორთა რაოდენობაში, ანუ ძალიან ბევრი კითხვა, რომელიც ჩემი აზრით საჭიროებს, რომ ამაზე დავშდეთ, ვიფიქროთ, რაღაც ჯერ სტრატეგია ჩამოვაყალიბოთ. ჩემი შეფასებით ძალიან აქტიურად ვითარდება ბაზარი კორპორაციულ სეგმენტში, განსაკუთრებით არის ბევრი კომპანია, რომელიც დაინტერესებულია ობლიგაციის გამოშვებით, არის ბევრი წამყვანი საწარმო, რომელიც ფიქრობს რეიტინგის მოძიებას, რომ შემდეგ შეძლოს ლარის ობლიგაციის გამოშვება და წლის ბოლომდე TBC კაპიტალის მხრიდან დაახლოებით რამოდენიმე საჯარო განთავსებაზე შეიტყობთ. პარასკევს გვაქვს პრესკონფერენცია დაგეგმილი, რომ შეგატყობინოთ ერთ-ერთ საჯარო განთავსებაზე. აქ უფრო არის ცოდნის პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ არ აქვს ქართულ კომპანიებს იმაზე ინფორმაცია, რომ ამ კუთხით მათ შეუძლიათ ბევრად უფრო ეფექტური გარიგებები გააკეთონ, მაგალითად დივერსიფიცირება გააკეთონ მათ სასესხო ვალდებულებების, შეამცირონ სავალუტო რისკები, უფრო ბანკებისთვისაც და დამფინანსებელი კომპანიებისთვისაც კარგია, რომ მათ ისინი ამცირებენ თავიანთ გაცემულ სესხებზე თუ დაფინანსებაზე რისკებზე, შესაბამისად თვლი რომ უფრო მეტი უნდა ჩაიდოს ასე თქვა ცნობიერების ამაღლებაში. საინვესტიციო კომპანიები აღნიშნავენ, რომ საფონდო ბირჟა ვითარდება. თავად საფონდო ბირჟა კი ინფორმაციას ავრცელებს, რომ რამდენიმე კომპანიამ ბირჟა დატოვა. საფონდო ბირჟის ხელმძღვანელის თქმით, საუბარია სააქციო საზოგადოება ყაზბეგზე, თელიან ველიზე და გიორგი ფარესიშვილი ამბობს, რომ ერთი მხრივ ამ კომპანიების აქციებით ვაჭრობა თითქმის არ ხორციელდებოდა და მეორე მხრივ მათ უარი თქვეს შეესრულებინათ ვალდებულება, რომელიც მათ ძვირადღირებული აუდიტის ჩატარებას ავალდებულებდა. საინვესტიციო კომპანიების წარმომადგენლები კი BMG-თან ამბობენ, რომ ამ ემიტენტების მიერ საფონდო ბირჟის დატოვება ბაზარს დიდად არ დააზარალებს. გალტენ ტაგატეს ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ თელიან ველთან დაკავშირებით საფონდო ბირჟის დატოვების გადაწყვეტილება სტრატეგიულია და შესაძლოა კომპანია მომდევნო წლებში კიდევ განათავსოს აქციები. This very much reflects our view that in recent years this makes the financial stability საქართველოს საფონდო ბირჟაზე უნდა იყვნენ ჩემპიონი ქართული კომპანიები დალისტული, რომლებისთვისაც საერთოდ არც გამჭვირვალობა და არც სწორი ფინანსური ანგარიშების გასაჯაროება არ უნდა იყოს პრობლემა. შესაბამისად ეს არის ინვესტორებისთვის ის მთავარი წინაპირობა, რომ შეხედონ ობლიგაციაში ინვესტირებას. თუ კომპანიას არ აქვს იმისი სახსრები, რომ ელემენტარული თავისი ანგარიშება აწარმოოს, შესაბამისად ალბათ ის ბირჟაზე არც უნდა იმყოფოს. თუ რეალურად კომპანია ვერ აკმაყოფილებს იმ მინიმალურ მოთხოვნებს, რომელიც არის რეპორტინგი, აუდიტის ხარისხი, მე მგონი რომ არ შეიძლება რომ მას ჰქონდეს, თქვათ, წვდომა ინვესტორებთან და თქვათ რიტეილ ინვესტორმა იყიდოს ამისი აქცია. ამ კომპანიებსაც შეიძლება ერთი ნაკლი რაც არის, რომ ისინი გავიდნენ, არის ის, რომ აქამდე იძებნებოდა მათი ფინანსური მაჩვენებლები. სულდათ თუ კარგად აუდირებული, ასე თუ ისე იძებნებოდა. ხვალ ეს კომპანიები რო გავიდნენ, შეიძლება ზოგიერთ მინორიტარ აქციონერს გაუჩნდეს პრობლემა, რომ ხვალ ვეღარ ნახონ ეს ციფრები. ეს არის და ეს. სხვა მხრივ მათი არსებობა ბირჟაზე სამწუხაროდ, იმიტომ რომ არ ივაჭრებოდნენ ეს ფასიანი ქაღალდები, არანაირ ეფექტს არც კომპანიებისთვის და არც ბაზრისთვის არ ქმნიდა. ქართველი მოგზაურებისათვის ევროკავშირში ინტერნეტი გაიაფდება. მოლაპარაკებებს ევროკავშირთან და კონკრეტულ ქვეყნებთან ინდივიდუალურად უკვე აწარმოებს კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია. კომისიის წევრი ვახტანგ აბაშიძე BMG-სთან აღნიშნავს, რომ ფასები 10ჯერ და კიდევ უფრო მეტად უნდა შემცირდეს. ასეთი ტარიფი უკვე მოქმედებს ლიტვასა და ლატვიასთან და მოლაპარაკებები რამდენიმე ქვეყანასთან გრძელდება. აბაშიძე აღნიშნავს იმასაც, რომ ინტერნეტ როუმინგი დღეს ძვირი არა მხოლოდ ქართველი მოგზაურებისათვის, არამედ უცხოელი ტურისტებისთვისაც საქართველოში. ჩვენ დიდი სურვილია რომ გავწევიარდეთ ამ სისტემაში, რომ ჩვენთვისაც და ჩვენი როგორც მოქალაქეებისთვის ასევე აქ ჩამოსული ტურისტებისთვის ფასი იყოს მისაღები.
ამ კუთხით უკვე დაწყებული იყო 2016 წელს მუშაობა ლიტვასთან, ლატვიასთან, პოლონეთთან მიღწეული არის შეთანხმებები და გაფორმებული არის შესაბამისი ხელშეკრულებები და ახალი ტარიფები მოქმედებს. იგივე მოლაპარაკებები გრძელდება როგორც სხვა ქვეყნებთან, მაგალითად გერმანიასთან, მაკედონიასთან, ხორვატიასთან და ასე შემდეგ, ასევე ევროკავშირთან, რომ რაც შეიძლება მალე ჩვენ მივიღოთ იმ ევროპულ საერთო როუმინგულ სისტემაში, რაც განაპირობებს გაიაფებას 10-ჯერ და უფრო მეტად მომსახურების ტარიფების. მომდევნო თვიდან, ოქტომბრიდან მომხმარებელს ინტერნეტის ხარისხის და სიჩქარის შემოწმება უკვე პირადად შეეძლება. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრის ინფორმაციით, მომხმარებელი და კომისია შეძლებენ, რომ გააკონტროლონ, რამდენად ზუსტად ასრულებს ინტერნეტის პროვაიდერი ხელშეკრულებით ნაკის ვალდებულებებს. აწვდის თუ არა მომხმარებელს ინტერნეტს იმ ხარისხით და სიჩქარით, რისი ვალდებულებაც მას ხელშეკრულებით აქვს აღებული. ვახტანგ აბაშიძის განცხადებით, ვალდებულებები, რომელიც კომპანიებს ჰქონდათ და 15 აგვისტომდე მათ ინფორმირება სრულად იყო ამ თემაზე დასრულებული, თითქმის აბსოლუტური უმრავლესობის მხრიდან შესრულებულია. რამდენად შეასრულებენ უკვე თავად კომპანიები ვალდებულებებს მომხმარებელთან მიმართებაში, ამის შემოწმება კომისიას და მომხმარებელს პროგრამული უზრუნველყოფის გამოყენებითაც შეეძლება. საუბარია ინტერნეტის ხარისხზე და სიჩქარეზე. მცირე და საშუალო ბიზნესმა სატელევიზიო მომსახურების კომპანია შექმნა. მცირე და საშუალო ტელეკომ ოპერატორების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის განცხადებით, კომპანია ბაზარზე ოფიციალურად 2 თვეში გამოჩნდება და ეს იქნება სრული სერვისის მიმწოდებელი კომპანია, რომელსაც ინტერნეტის გარდა გადახვევის ფუნქციაც ექნება. იმის გამო, რომ კონკურენცია გაძლიერდა და დიდი ოპერატორების მხრიდან გარკვეული დემპინგური შეთავაზებებია რეგიონში, იძულებულები არიან, რომ სერვისზე დროულად გადავიდნენ, აღნიშნავს უჩასეთური. რა სახელით იქნება ეს კომპანია წარმოდგენილი ბაზარზე, ჯერჯერობით უცნობია. საქართველოს მთავრობამ ჩვენი მწვანე ეკონომიკის და გარემოსდაცვითი პოლიტიკის ფარგლებში რეგულაციები მიიღო, რომელიც 2018 წლის 1 ოქტომბრიდან შედის ძალაში და ეტაპობრივად უზრუნველყოფს ერთჯერადი პარკების მაქსიმალურად ხმარებიდან ამოღებას. ეს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გუშინ მთავრობის ხდომის წინ გაკეთებულ ბრიფინგზე თქვა. პრემიერის თქმით, მთავრობა მწვანე ეკონომიკის პოლიტიკას აქტიურად ავითარებს და შესაბამისად, სწორედ ამის ნაწილი არის ის სიახლეები, რომელიც ოქტომბრიდან შევა ძალაში. ბოლო დღეა, როგორც მერი აკვირდება, ვიდრე სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს დედაქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე. ორშაბათამდე წესით ყველა გზაზე პირველადი საფარი დაფარული უნდა იყოს, თუმცა რამდენად განიტვირდება ამის შემდეგ ქალაქის საცობებისგან, ეს რა თქმა უნდა მხოლოდ დროის საკითხია და ვარაუდი შეიძლება ამ თემაზე. ჩვენ რა თქმა უნდა საცობების თემას არ ვეშვებით, როგორ უმკლავდებიან მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში საცობების პრობლემას, რა გადაჭრის გზები არსებობს და როგორ შეიძლება რომ თბილისში ანალოგიური რეფორმები გატარდეს. ამაზე ლევან თაღიაშვილმა იმუშავა, ინფორმაცია შეაგროვა და სიუჟეტსაც ნახავთ. სტოკჰოლმში მძღოლები სპეციალურ გადასახადს იხდიან შაბათ-კვირას ქალაქის ცენტრში ავტოტრანსპორტით მოძრაობისთვის. ეს რეგულაცია დილის 7:30-დან საღამოს 7:30-მდე მოქმედებს და გამონაკლისი ავტობუსებს, ტაქსის მძღოლებს, ელექტრომანქანებს და სასწრაფო დახმარების ავტომობილებს ეხებათ. რეფორმის დაწყებიდან პირველ 2 წელიწადში ქალაქში ავტომობილების მოძრაობა დაახლოებით 25%-ით შემცირდა, რაც ცენტრალური ქუჩების 1 მილიონი მანქანისგან გათავისუფლებას ნიშნავს. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის შემოსავალმა კი დღიურად $300,000 შეადგინა. შემდეგი ჩინელი მილიარდერისა და ალიბაბას დამფუძნებლის ჯეკმას მშობლიური ქალაქი ხანჭოუა, რომელმაც საცობების პრობლემა ეკოლოგიურად სუფთა და ჯანსაღი ტრანსპორტით, ველოსიპედით გადაჭრა. ხანჭოუ დღეს მსოფლიოში ერთ-ერთ მოწინავე ადგილს ეკავებს ველოსიპედის მოყვარულ ქალაქებს შორის. იქ დაახლოებით 67,000 ველოსიპედია ხელმისაწვდომის 3,000 სხვადასხვა ადგილას. 2013 წლის მხოლოდ ივნისის თვეში ოფიციალური მონაცემებით 230,000 ველოსიპედი გაქირავდა. ქალაქს რეფორმა არა მხოლოდ საცობების განმუხტვაში, არამედ ტურიზმის განვითარებაშიც დაეხმარა.
გერმანიას საცობთან ერთად ჰაერის დაბინძურების სერიოზული პრობლემები აქვს. Deutsche Welle-ს ინფორმაციით, დაბინძურების 40% სწორედ ავტომობილების გამონაბოლ გზებზე მოდის. გარდა ამისა, თუ მდგომარეობა არ გამოსწორდა, ქვეყანას ევროკავშირისგან საკმაოდ დიდი მოცულობის ჯარიმა დაეკისრება. ტელეგრაფის ცნობით, ქვეყანა გეგმავს საზოგადოებრივ ტრანსპორტზე ფასების შემცირებას. რიგ ქალაქებში კი შესაძლებელია ავტობუსით ან მეტროთი მგზავრობა საერთოდ უფასო გახდეს. გარდა ამისა, ჰამბურგი გახდა პირველი ქალაქი, რომელმაც დიზელზე მომუშავე ავტომობილების საერთოდ აკრძალა. ეს რეფორმა 214,000-ზე მეტ მანქანას შეეხო. დღევანდელი სიტუაციის მიხედვით აუცილებელია, რომ კონკრეტულ ქალაქებში მოხდეს დიზელზე მომუშავე ავტომობილების აკრძალვა. ამ კუთხით მეტია გასაკეთებელი, მაგრამ ეს ნამდვილად არ შეეხება მთელ ქვეყანას და ავტომობილის ყველა მფლობელს. სოფლიოს უამრავ ქალაქს იდენტური პრობლემა აწუხებს, რაც თბილისს. სწორედ ამიტომ იქნებ ველოსიპედის თავიდან გამოგონება არ გახდეს საჭირო და უბრალოდ ველოტრასების მოწყობამ და ველოსიპედის გაქირავებამ გუშველოს. ის აქ არის, არ არსებობს და მას ვერანაირი საცობები ვერ დაიჭერს. მონატრებული მეგობარი, პარტნიორი, მონატრებული მის საქმიანებს, BMG-სა და საქმიანების გაყარა არ იქნება და არც პაუზას გეკმავთ და ამ სეზონზე მორიგი საინტერესო ისტორიით ვიწყებთ. ბალახეული ჩაის ისტორიით, რომლის ქართულად შეფუთვის და ბაზარზე მომხმარებლებისთვის წარდგენის იდეაც საფრანგეთში გაჩნდა ყოველგვარი ბანალურობის გარეშე 1000 ლარით. და არა ჯემპრებით ან ჯემებით. 1000 ლარით და ენთუზიაზმით აწყობილი ბიზნეს ისტორიით. გვერდება მანა მაჯგალაძე. 1000 ლარიც არ იყო. 900 იყო. 900. 900 იყო. ეს 100 რატოღა დავამატე? შენ დაამრგვალეთ ეს თაღი. 900 ლარით დაწყებული ბიზნესი, მაგრამ ძალიან დიდი ენთუზიაზმით, აი ძალიან დიდი ენთუზიაზმით. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი ყველა სფეროში, სადაც მუშაობდა, აი ძირფესვიანად სწავლობდა ყველაფერს და მერე იწყებდა საქმეს. ყველაზე მთავარით დაიწყე. აი წარმოგიდგენე პაუზა, ეხლა თქვენ ნახევარი თითქმის არ ვიყავით მე და შენ ეთერში. ამ თქვენ ნახევრის განმავლობაში მაინდა-მაინც მისით და მაინდა-მაინც ამ ისტორიით რატო დაიწყე. მით უმეტეს არჩევანი, ფიქრის საშუალება, რუტინიდან გამომდინარე გაცილებით მეტი კი, ქონდა, მაგრამ ძალიან მინდოდა რომ ქალი ყოფილიყო სტუმარი და მინდოდა რომ ყოფილიყო ქალი, რომელსაც რო შეხედა ვერ იფიქრებ, რომ აი მას ამდენი შეუძლია. მაგრამ ბევრი შეუძლია. და თან, როდესაც ძალიან რადიკალურ გადაწყვეტილებებს ღებულობ, ხომ? ის იყო ლიტერატურის მიმართულებით მუშაობდა, სწავლობდა, სორბონის უნივერსიტეტი აქ დამთავრებული ამ მიმართულებით, ხო? შემდეგ ტურიზმის დეპარტამენტში მუშაობდა, მაშინ როდესაც ტურიზმი იწყებდა საერთოდ მუშაობას და უმცირესი შემოსავალი და ბიუჯეტი ჰქონდა და იყო საერთაშორისო მარკეტინგის მიმართულებით მუშაობდა. დამთავრებული აქ ასევე ჯიპა და მუშაობდა საჯარო სამსახურის მიმართულებით დიდი ხნის განმავლობაში, გარემოს დაცვითი მიმართულებითაც, აი ბევრი სფეროა მის ცხოვრებაში, უცებ ყველაფერი ეს გადადო გვერდზე და დაიწყო სრულად ახალი საქმიანობა. ეს არის ბალახეული ჩაი, რომლის ტრადიციაზეც ის როდესაც როგორც მარკეტოლოგი ლაპარაკობს, ყოველთვის მითოლოგიიდან იწყებს და მედიას და კოლხეთს მოიშველებს და იძახის, რომ აქედან არის ყველაფერი და კარგად ფუთავს ძალიან და კარგად ყიდის ამ ყველაფერს, მაგრამ არც ტყუის შეიძლება ასე ითქვას. იმიტომ რომ ფიქრობს, რომ აქ ძალიან დიდი ტრადიცია არსებობდა ამ ყველაფრის, უბრალოდ აი ამ ბოლო 100 წლის განმავლობაში ჩვენ ბევრი კარგი რამ დავივიწყეთ და დაგვავიწყეს კიდეც. ეს ჩვენ კარგად გამოგვდის ხოლმე, კარგი რაღაცების დავიწყება და მე რომ სხვა ხრიდან შემოგვიტრიალებენ, მე ვიხსენებთ, რომ ეს ჩვენ ხო ვიცოდით ოდესღაც ჩვენაც. შენ გაქვს ზეთი არაჩვეულებრივი გამორჩეული თვისება, რომ წლებია ვაფასებ ამას. ადამიანების უნარების გადმოცემაით რა ფაქტიურად ეხლა მოყევი მისი ბიოგრაფია.
ანუ რეზუმე CV ფაქტიურად გვაქვს. მაგრამ რა თვისებებმა, რა უნარებმა გამოარჩია ეს ადამიანი მას შემდეგ რაც უკვე მას ხორციელზე არის ასე. იცი, შეიძლება ითქვას რომ არ არის რაღაც თქვათ დიდი ხანია ვიცნობ და ვუყურებ ამ ადამიანს, ხო? და ვხედავ რამდენი რამ შეუძლია და როგორ აკეთებს თავის საქმეს. ეს არ არის ქართული მიდგომა საქმისა. ჩვენ ხო ზერელად ვიცით რაღაცების მიმართ, რაღაცის კეთება უფრო სწორად. მას ეს ხასიათი არ აქვს, მას სხვა უნარი აქვს. ჯერ ბოლომდე ისწავლის, გაერკვევა და მე იწყებს კეთება. დიდხანს ანდომებს შესწავლას და ფიქრს. ამიტომ არის მისი ყველა პროდუქტი არის ძალიან ნაფიქრი. უფასდება ეს დრო? მოდი ესე ვთქვათ რომ უფასდება, იმიტომ რომ აი სულ ახლახანს შეიძლება ითქვას რომ ფრანგული კასტინგი გაიარა მისმა პროდუქტმა და ისეთ ჩაის სახლში შედგა ფეხი, რომლის ისტორია 1854 წელს იწყება. იქ შემთხვევით არ ხდება. არაფერი არ ხდება იქ. იქ შემთხვევით ვერ შეხვალ, სულ მცირე საშუალო ფასი იქ ჩაის და ბალახეულის არის 45 евро. სხვაში ძალიან აინტერესებს რა ფასი დაედება ქართულ ჩაის და ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს იმას, რომ ეს უნდა იყოს ძალიან ხარისხიანი და ყველა პროდუქტი ეს მისი აი ხშირად ლაპარაკობს ოცნებებზე, ხომ? რაზე ოცნებობდა ბავშვობაში, რაზე ოცნებობდა როცა გაიზარდა. ეხლა ყოველთვის ოცნებობს იმაზე, რომ ხარისხიანი პროდუქტი ის რასაც აწერია დამზადებული საქართველოში იყოს ყოველთვის მაღალი ხარისხის და მაჩვენებლის. პარიზის კასტინგში რამდენად დაეხმარა მას სორბონას ბექგრაუნდი, კავშირები, ურთიერთობები? ის რომ ფრანგული იცის, ის რომ იქ ცხოვრობდა, ის რომ იქ დაცხოვრობს მისი, ეს ბევრ რამეში ხელს უწყობდა მას, რა თქმა უნდა, თუმცა აბსოლუტურად მარტოა ის მისული, იმიტომ რომ როდესაც ნახა ვებგვერდზე, რომ იქ თურმე იყიდება რაღაც ქართული ჩაი, ძალიან დაინტერესდა. მივიდა ნახა და 6 евро ეწერა აი ამ ჩაის, ხო, წარმოუდგენელი იყო ხა 6 ევროიანი ჩაი და მით უმეტეს როდესაც ამ ჩაიზე რუსულად დაუწეს ლაპარაკი, ეს მისთვის უკვე რაღაცა სხვა წერტილი იყო. თელარა უნდა. თელარა იყო და ეს იყო წერტილი. და აი ამის შემდეგ უკვე მიმოწერა გაჩაღდა მათ შორის და მიწერა რომ ჩამოსული ვარ, მაქვს ეს მასა პროდუქცია ჩამოტანილი და გაჩვენებთ. პირველივე დღეს პასუხი დაუბრუნდა რომ მობრძანდით. მიიტანა, დატოვა, აჩვენა, გაიარა ყველანაირი შემოწმება ლაბორატორიურიც მათ შორის და პასუხიც მიიღო. გეგმები? მობრძანდით. გეგმები მისი ძალიან ისეთია, ბიზნესური. რაც შეიძლება მეტი გაყიდვა, მაგრამ რაც შეიძლება ხარისხის შენარჩუნება. სხვა შორის ძალიან კარგ რაღაცას აკეთებს ნატა იმ გაგებით, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ადამიანები, რომლებიც აი ამ საქმეში ცოტათი მაინც ერკვეოდნენ, ან უნდათ რომ გარკვეულიყვნენ, შემოიკრიბა. მე მაგალითად საამაყოთ მაქვს ის, რომ აი ამ ჩაიში, რომელიც საფრანგეთში გაიყიდება, იქნება ბახვის ჩაი, ჩემი სოფლის ჩაი. კი, ამას ხმამაღლაც ვამბობ, ხო, შავი ჩაი, რომელსაც ამზადებს ადამიანი სახლში. და აქვს უმაღლესი ხარისხის შეფასება ამ ჩაის. აქ არის პროდუქცია, რომელიც ლეჩხუმიდან ჩამოაქვთ, აქ არის პროდუქცია, რომელსაც ბურები ამარაგებენ, რომლებიც მარნეულში ჩამოსახლენ. ხომ ეს არის აი მთელი საქართველოს კონა იყრის თავს კონაში და ძალიან საინტერესოა. თუმცა ძალიან განიცდის იმას, რომ ადამიანებს მაინც ეზარებათ რაღაცების კეთება და აი ეს კონკრეტული ხალხია მის ირგვლივ შემოკრებილი და ბევრს ვერ აუდის, იმიტომ რომ ინტერესი შრომის მიმართ ჩვენთან ხომ ნაკლებია. ჩვენ გვინდა რომ აი პირდაპირ ესეც სკამზე დავსხდეთ და ესე მოვიდნენ და დასხდნენ თუ გონიათ რომ ის იოლი არ არის მე და შენ ვაკეთებ. კარგი. თელარას საქმიანი გოგო წარვადგინოთ. თელარას წერტილი და ნატას წარდგენა შენზეა. მე ვფიქრობ რომ ამ რეპორტაჟს ქვია ნატას კონას ფრანგული კასტინგი. ნატას კონას ფრანგული კასტინგი. საქმიანები ხსნით სეზონს მანო მანჯელაძესთან ერთად. პარიზში არა მარტო მაღალი მოდა იქმნება, პარიზი ჩაის მოდასა და ტრენდსაც ქმნის. ამ დახლებსა და თაროებზე ყველა ქვეყნის გემო და არომატია თავმოყრილი: ჩინეთი, მაროკო, ინდონეზია, ახალი ზელანდია, ესპანეთი, საფრანგეთი. სულ მალე 200 წლიანი ისტორიის მქონე ჩაის სახლის მაღია ჟღერის. თაროებსა და დახლებზე ქართული არომატებიც გაჩნდება ეტიკეტით. კონა დამზადებულია საქართველოში. იქვე ანოტაციაში მიწერილი იქნება: შავი ჩაი ბახვიდან, ლავანდა მარნეულიდან, თავშავა ლეჩხუმიდან. არომატების კონას თავი კონა მოუყარა და შეძლო დაერწმუნებინა 1854 წელს არსებული ფრანგული ჩაის სახლი, რომ აქ მისი ადგილიც არის. მე თუ ნამჯერა ეს არის მარიაჟ ფრეღ. რა არის ეს, რა ბრენდია? ეს არის
ძალიან ძველი 200 წლიანი ტრადიციის ფრანგული ჩაის სახლი, რომელიც არის ნომერ პირველი თავის ტრადიციით, მასშტაბით და ხარისხით. ნატალია ფარცხალაძე მაღია შვეხს მაშინ მიაკითხა, როცა ფრენდის ვებგვერდზე ჩაი საქართველოდან აღმოაჩინა, რომელსაც არც ქართულთა და არც გემოსთან საერთო არაფერი ჰქონდა. წარმომავლობა მოიკითხა და როცა ქართულ ჩაიძე რუსულად დაუწყეს საუბარი, ეს უკვე ბოლოწვეთი აღმოჩნდა. ქონდა თან წაღებული რაღაც ჩემი ჩაის საჩუქრებად და უთხარი რომ აი ტესტერებად რაღაც მინდა გაჩვენოთ თქო. იმ დღეს რომ მომივიდა პასუხი, კი ბატონო, აი მოგძანდით რომ როცა გინდა თუ ხვალო. დაიტევეს გაუკეთეს ანალიზები და მითხრეს რომ სრულიად ორგანიკ არის, ანუ ბიოლოგიურად სუფთა. ეხლა მათ ექნებათ ძალიან ღირსეული და საუკეთესო ქართული ჩაი. რომელი სახეობები გაიყიდება? შავი, მწვანე და ველური შავი. ქართული არომატებიც მოეწონათ და კონას კომპოზიციებიც, მისი ფუნქციური დატვირთვაც, ბალახეული ჩაი დეტოქსი, ნაბახუსევი, დასამშვიდებელი, გასაგრილებელი. კონამ ლაბორატორიული შემოწმებაც გაიარა და ყველა სტანდარტს უპასუხა. სექტემბრის დასაწყისში კი უკვე პირველი შეკვეთაც მიიღო. მაშინ როცა წლების წინ უნივერსიტეტში დასავლეთ ევროპულზე სწავლობდა, შემდეგ სორბონის უნივერსიტეტის შედარებითი ლიტერატურის მაგისტრის ხარისხი აიღო. მოგვიანებით ჯიპა სახელმწიფო მმართველობის მაგისტრანტი გახდა. 15 წლის განმავლობაში საჯარო სამსახურში იყო და ტურიზმის დეპარტამენტის საერთაშორისო მარკეტინგის სფეროში მუშაობდა. ვერ წარმოიდგენდა, რომ ერთ მშვენიერ დღეს ამ ყველაფერს გვერდზე გადადებდა. თავზე ფერად თავშალს წაიკრავდა, კალათით ხელში მინდორში გავიდოდა, ყვავილებს დაკრებდა და ფერმერი გახდებოდა. ყველაფერი გარემოებებმა მოიტანა. ნელ-ნელა იმ მოცემულობაში გადავიდა, სადაც საკუთარ თავს ყველაზე კარგად ხედავდა. ხანდახან ჩემი თავის მშურს ისე ძალიან მომწონს, როცა იმას აკეთებ, რაც მართლა მოგწონს. 2 წელი დასჭირდა იმისთვის, რომ ყველაფერში გარკვეულიყო, საჭირო ლიტერატურა წაიკითხა და საჭირო ხალხისგან რჩევები მიიღო. შემდეგ უკვე კომპოზიციების დამზადება დაიწყო. გემო, ფუნქციური თვისებები, სარგებლობა, დანიშნულება და ფერებიც. ბალახები ჯგუფებად იყოფა, არის მაგალითად ახლა ბარამბო არის სედატიური, ხო? სედატიური არ უნდა აურიო, თქვათ, კონდარს, რომელიც არის სტიმულატორი, იმიტომ რომ უბრალოდ გაანეიტრალებს ფუნქციას. ამიტომ ერთი პრინციპი არის, რომ კონას კომპოზიციები არის ფუნქციურად დალაგებული და მეორე პრინციპი არის, რომ არის გემრიელი, ანუ ეს უნდა ყოფილიყო თან გემრიელი, თან სასარგებლო. ნელ-ნელა იქცა ჰობის საქმეთ, საყვარელ საქმეთ, ბიზნესად და ისწავლა, რომ ბიზნეს თავისი წესები და კანონები აქვს. ამ წესებს სწავლა და დამორჩილება სჭირდება. ფაქტის წინაშე აღმოჩნდა, რომ ეს პროდუქტი უნდა გაგიყიდა, ისე მცხონოდა, რომ ფული უნდა ამეღო, რომ მეგონა რომ რაღაც გრთამს ვიღებდი, თუ რაღაც აი ძალიან დისკომფორტი მქონდა, ფიქრობდი ახლა მამაჩემო რომ დამინახოს, რას იფიქრებს, წელიწად ნახევრის გამოცდილებით გაყიდვის, იმას მივხვდი, რომ ბიზნესში თავარი არის გაყიდვა. პირველი შეკვრა თესლის ჩამოტანის შემდეგ ლილოს ბაზრობას მიაკითხა და პირველი ინვესტიცია ჩადო 900 ლარი სათბურის გასაკეთებლად და იმ 600 კვადრატული მეტრი მიწის ფართობის ათვისება დაიწყო, სადაც მთელი ბავშვობა გაატარა ლავრისხევში. ჯერი ნედლეულის მოპოვებაზე მიდგა. მისი პატარა პლანტაცია ბიზნესს ვერ დაიწყებდა. ასე გაჩნდნენ მის საქმეში მუდმივი პარტნიორები. ის კი მათთვის სტაბილური შემოსავლის მომტანი გახდა. ახლა იცით, რომ გურიაში სოფელ ბაღში საკუთარ სახლში საუკეთესო ხარისხის შავ ჩაის დავით ენეიშვილი დაუმზადებს. ლავანდას მარნეულში დასახლებული ბურები მიაწვდიან. ბარის საходан დეკათი და სამეგრელოდან ველური პიტით მოამარაგებენ. მათაც ისწავლეს, რომ მცენარეები და ყვავილები ისე უნდა შეგროდეს და დაიკრიფოს, რომ ბიომრავალფეროვნება არ დაზიანდეს, არ უნდა იყოს გზის პირას დაკრეფილი. ასე შეიქმნა 12 სახეობის ბალახეული ჩაი და შეიკრა პარტნიორთა ჯგუფი, რომელიც სტაბილურ თანამშრომლობაში გადაიზარდა. ერთ დღეში დაიწერა პირველი პროექტი და გრანტიც მიიღეს 7,000 ევროს ოდენობით. 19 სახეობის ბალახი არის აქ. ყვავილებიდან არის მალვა, ღიღილო, კალენდულა. დანარჩენი არის არომატული ბალახი. აი როგორიც მელისა, ეგ რომ არის, კონდარი, ფექონდარა, სამი სახეობის კონდარი გვაქვს. მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ კონას სრულ პროცესს გადის. მოყვანა, კრეფა, შრობა, კოპაჟირება, დაფასოება, შეფუთვა, პრეზენტაცია, გაყიდვა და ის სტანდარტები, რომელსაც კონა ყველა ეტაპზე იცავს. ლავრენციო. შვიტა მოგიტანე. ლაურა ლავრისხევში იმ ეგრეთ წოდებულ პლანტაციებს სულის და პატარა საწარმოს განაგებს, სადაც სააგარაკე სახლი იყო. მერე შტაბი, ლაბორატორია და ახლა უკვე კონა საწარმოა. აქ ხდება ნედლეულის გამოშრობა, დასაწყოება და კომპოზიციების აწყობაც. აქ იღრის თავს ყველა მცენარე. მერე რომ მცენარეებმა ლაპარაკი არ იციან, ეს უფრო ზრდის პასუხისმგებლობას. წყალი არ მიაკლდეს, დროზე დაიკრიფოს, როცა ლავრისხევში ჩასვლას ვერ ახერხებს, დილიდან ხაზია. მურწყეს თუ არა მცენარეები, დაიკრიფა თუ არა ახალი ბალახი, დაბინავდა თუ არა უკვე გამოშრალი ნედლეული. თუ იქ არ ხარ, სადაც საქმე კეთდება და მუდმივად არ ფიქრობ განვითარებასა და სიახლეებზე, არაფერი გამოვა.
სიხარულს მანიჭებს რომ დათესავა ამოვა პასუხისგებლობაც არის იმიტომ რომ ხა ლაურას ვეუბნები ხოლმე ჩემი შვილები მშივრები არიან თუ არა არ ვნერვიულობ იმიტომ რომ ძიძაყავთ მაგრამ ხა ამ ყვავილებზე მორწყულია თუ არა მოკრეფილია თუ არა სულ ის არის რა პასუხისგებლობაც არ გარდა იმისა რომ ლამაზია და სასიამოვნოა ისინი ცოცხლები არიან და მიხედვა უნდათ ნატას პროფესიაზე ერთხელ უკვე ევთქვით მაგრამ ახლა ამ მიმართულებითაც ფიქრობს განათლების მიღებას გონას მიზნები უფრო შორს მიდის უნდა რომ ბაზარი კიდევ უფრო გაფართოვდეს უნდა იზრები მოხდეს და ის გზა გამოჩნდეს ჩაიში, რომელიც ქართულმა ღვინომ გაიარა. ვიცით ყველამ რატომ მოხდა ღვინოში, ეს იყო სიძულებითი ემბარგოს გამო, რამაც ძალიან დადებითი როლი ითამაშა ქართული ღვინის განვითარებაში და რაღაც მომენტში აუცილებელი არ არის რომ ეს შეიქმნას ასეთი ფორს-მაჟორი, მაგრამ ქართულ ჩაიში ჭირდება გარღვევა, გასვლა სხვა ორბიტაზე და ეხლა მარტო პოსტსაბჭოთა სივრცეში არ დარჩენა, რადგან ეს არის შეკრული წრე. დამზადებულია საქართველოში ეს წარწერა მაშინ გაჩნდა ქართულ წარმოებაში, როცა ჯერ კიდევ საჯარო სამსახურში იყო და ტურიზმის საერთაშორისო მარკეტინგი ფეხს იდგამდა. ჩევა დარჩა და ზუსტად იცის, ამისთვის რა არის საჭირო. რასთავარი აქვს მიზანი, იცის რომ უნდა იშრომოს და რასაც დაამზადებს მერე კარგად შეფუთოს. ის რომ აწერია წარმოებულია საქართველოში და რომ ეს არის ისეთი პროდუქტი, როგორც მინდა რომ ყველაფერი რაც წარმოებულია საქართველოში იყოს, აი ეს არის მუღამი რა ჩემი რომ რომ ამითი მინდა დავამტკიცო რომ შეიძლება დაიწყოს ცოტათი და მილიონები არ გქონდეს და არ ჩადო რაღაც საქმეში, მაგრამ განავითარო ის პროდუქტი, რომელიც ჩემი აზრით საქართველოს მომავალი უნდა იყოს, ეს არის ხარისხიანი პროდუქცია. ამბობს რომ ყვავილებისა და მცენარეების ცოდნა ჩვენში სულ არსებობდა. უბრალოდ ეს ყველაფერი ბოლო 100 წელიწადში დაიკარგა და არგუმენტებისათვის მითოლოგიას იშველიებს. არგონავტები და მედია, როცა მედიას თესალის მიწაზე დაეღვარა, მთელი მისი ჯადო მალამო ნაყენები და ასე წამოვიდა კოლხეთიდან ევროპაში მედიცინა. როგორც მარკეტოლოგმა კარგად იცის, როგორ იხდენს პროდუქტი კარგ შეფუთვას და ამას ლეგენდები ყვებიან. პრეზენტაციის ბოლოს კი მშვიდად შეახსენებს მსმენელებს. აი ხედავთ ეს ჩვენია უბრალოდ ერთ დროს კარგად დავიწყებული. მომნატრებია საქმიანობის რუბრიკა. მადლობა მანანა მანჯგალაძეს. ჩვენ კი საქმიანი პირობა გვაქვს შესასრულებელი, ვაგრძელებთ იმ კომპანიების მოკითხვას, რომლებიც ფინანსთა მინისტრის ბრძანებასთან დაკავშირებით მთავრობის წევრებთან შეხვედრას და შესაბამისად აგვისტოში მიღებული გადაწყვეტილების გადახედვას ითხოვენ. თავად ამ გადაწყვეტილები კი 15 სექტემბრიდან ავტოსატრანსპორტო საშუალებების ხორბლის და ხორბალჭვავის იმპორტი აიგრძელა. ცოტა მოგვიანებით იგივე შეზღუდვა შეეხება სიმიცაც სხვათა შორის. კი, ასეა. 1 ნოემბერზე იყო საუბარი, თუმცა რაღაცეები იცვლება. სხვათა შორის გუშინ ფინანსთა მინისტრმა ბიზნესის მიმართვაზე ერთგვარად პასუხიც დააფიქსირა. ცოტა ორაზროვანი მომეჩვენა მისი პოზიცია და ერთი შეხედვით რჩება შთაბეჭდილება, რომ გადაწყვეტილების გადახედვა ვადებთან დაკავშირებით არ იგეგმება. თუმცა მოდი ერთად მოვისმინოთ ივანე მაჭავარიანის კომენტარი და შემდგომ უკვე გავაკეთოთ შეფასებები. ძალიან ბევრი ბიზნეს, ადგილობრივ ბიზნეს, ზოგჯერ ობიექტურადაც სხვათა შორის ექნება პრობლემები. და რადგან არის ადგილობრივი წარმოება, დასაქმებული ყავთ ხალხი, ზოგ შემთხვევაში ეს რეგიონში ერთადერთი დასაქმების წყაროა და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი სოციალური დატვირთვა აქვს ამ ბიზნესებს. ჩვენ ვითვალისწინებთ იმ დროს, იმ შემთხვევაში, როცა მათ ობიექტურად ექნებათ პრობლემები, მაგალითად, საერთაშორისო ბაზარზე მოხდა რაღაცა ყევა, ფასების, ან რაღაცა სხვა ტიპის, რაღაცა გაუძვირდათ პირობითად ნედლეული თუ შემოქონდათ. მოკლედ, ვითვალისწინებთ და ვცდილობთ, რომ შეძლებს დაგვარად რაღაცა, ესე ვთქვათ, საშეღავათო, ესე ვთქვათ, ის შეურჩიოთ. ხო, რა შეღავათზე შეიძლება იყოს საუბარი და რა იქნება ეს ცალსახად მთავრობის დისკრეციაა, ჩვენ უნდა დაველოდოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ან მოხდება თუ არა
ბიზნესის ხმის გათვალისწინება. ყველა შემთხვევაში, როგორც ანამ განაცხადა, ჩვენ ვაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. დღეს სტუდიაში გვყავს ბექა-ბექაია, იგი კომბინირებული საკვების მწარმოებელი კომპანია ნუტრიმაქსის ხელმძღვანელი დირექტორი გახლავთ და მე მას მივესალმებ. ბექა დილა მშვიდობის. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე მინდა ჯერ შეფასება გავაკეთო არა ბოლო განცხადების ფინანსთა მინისტრისა, არამედ რეალურად რა შედეგი მივიღეთ იმ ნორმატივიდან, რომელიც ამოქმედდა ზაფხულის ბოლო თვიდან. ჯერჯერობით, პირველ რიგში ალბათ მოგვიწევს ყველა თემა შევეხებით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ცოტა გადავახტებით თქვენ შეკითხვას. ეს არის კომუნიკაციის საკითხი და გადაწყვეტილების მიღების პროცესი. ხო, როგორ ხდება? ეს არის ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ შეიძლება დღეს რაღაც გადაწყვეტილება მიიღონ, ხვალ ისევ შეიცვალოს. მთავარი არის ეს როგორ ხდება საერთოდ, ეს იწვევს დიდ გაურკვევლობას და კომუნიკაცია არ ყოფილა. ჩვენთან, არა მარტო ჩვენ კომპანიასთან, მე ხა მარტო ჩვენ კომპანიას არ წარმოვადგენ, ანუ ეს არის სექტორი ხორცის წარმოებლების, კვერცხის წარმოებლების, რომელსაც გვაქვს ერთმანეთთან კოოპერაცია და ეს ყველას საერთო პრობლემა არის. ამ გადაწყვეტილების მიღებაში ჩვენთან კომუნიკაცია არ ყოფილა. ანუ ეს ისე იყო მიღებული, თავიდან იყო აიგზალა ხორბლის და სიმინდის იმპორტი ავტოტრანსპორტით, მეორე დღეს ამოიღეს სიმინდი და კორექტირდა. ხო, ანუ რატო იყო თავიდან რატო მიიღეს საერთოდ მერე სიმინდი რატო ამოიღეს, დღეს რა ხდება, ანუ მოკლედ გაურკვევლობაში ვართ. არ ვიცი, ეს არის ყველაზე ისეთი შეღავათზე როცა საუბრობს მინისტრი, ანუ რამდენად შეღავათი არის, როცა ამ საკითხზე მსჯელობა მიდის, ახლა მაშინ როცა თავად მიიღეს რაღაც გარკვეული გაწყვეტილება. თქვენი აღქმით შეღავათი არის თქვენი მოთხოვნა? ჩვენი მოთხოვნა თუ დაკმაყოფილება რაც მისმენთ. ანუ თქვენი მიმართვა დღეს რასაც მთავრობასთან კომუნიკაციას ითხოვთ, რომ რა თემაზეც გინდათ საუბარი. თუ კი ის დაკმაყოფილდა, ეს შეღავათი იქნება მთავრობის მხრიდან? ხო, ასე თუ სტატუს კო აღდგა, რაც იყო 15 სექტემბერში შედის ძალაში ეს ხორბლის აღძალვა და გვაქვს ასევე დაანონსებული, ოფიციალურად არანაირი დოკუმენტი არ არსებობს, უბრალოდ დაანონსებული 1 ნოემბრიდან სიმინდის აღძალვაც. და ვართ ახლა გაურკვეველ მდგომარეობაში რა იქნება ნეტა ხვალ კიდე, ხვალ ვინდას დაანონსებს, აი ამის იმაში ვართ, მოლოდინში ვართ. თუ აღდგა ის სტატუს კო, რომელიც 23 სექტემბერს მიიღეს ბრძანება, 15 სექტემბრიდან რო შედის ძალაში, ნუ რა თქმა უნდა, დაუბრუნდებით ისევ ჩვეულებრივ გავაგრძელებთ იმას ცხოვრებას. რა ეხლა დაუბრუნდები იმ პირველ შეკითხვას. რა გამოიწვია კონკრეტულად ამან? ბატონი რეზო იყო ვაშაკიძე ჩირინას დამფუძნებელი ხელმძღვანელი თქვენთან სტუდიაში იმ დღეს და მანაც ახსენა, რომ როგორც კი გაჟღერდა პირველი რეაქცია რა იყო ბაზრის, ხო, როგორც კი გაჟღერდა, რომ 15 სექტემბრიდან შეიძლება ავტოტრანსპორტით შეიზღუდოს იმპორტი ნედლეულის, მაშინვე დაახლოებით 10 თეთრით გაიზარდა აქ ადგილობრივმა გამყიდველებმა 10 თეთრით გაზარდეს, როცა იციან, რომ 2-3 კვირაში შეიზღუდება და ბუნებრივად გაძვირდება უკვე. აი ეს უკვე ეს პირველი შედეგი. ბაზარმა მყისიერი რეაქცია რა თქმა უნდა, ხა ვისაც აქვს ამ შემთხვევაში ხორბლის მარაგები, არ გაყიდის იაფად, ხო, რატო გაყიდის ბუნებრივი რეაქცია. თქვენ არ გეთანხმებათ სოფლის მეურნეობის მინისტრი, რომელიც გუშინ ამბობდა, რომ არ იყო ამ გადაწყვეტილების შედეგი, როცა გარკვეული ფასნამატით დადგა უკვე დღის წესრიგში პროდუქტის გაყიდვა. ანუ მისი გადმოსახედიდან ეს სულ სხვა მიზეზებით იყო განპირობებული. გარანტირებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო რეაქცია უბრალოდ ბაზრის ამ გადაწყვეტილებაზე. პირველ რიგში მინდა აი ვისარგებლო შემთხვევით და სოფლის მეურნეობის მინისტრთან ბატონ ლევან დავითაშვილთან ძალიან კარგი კომუნიკაცია გვაქვს და ეს წლებია, ბოლო წლებია, რაც ის მინისტრი ამანამდე მოადგილე იყო, ნუ საკმაოდ კარგად ურთიერთობთ და უგებთ ეს ჩვენი ბიზნესი კომპანიას არ გულისხმობ და თვითონ მინისტრი. ეხლა რაც შეეხება იმ კონკრეტულ განცხადებას მოусვინებეც, ჩვენ გვაქვს დათვლილი დღეს რო შევადაროთ ელემენტარულად აი მაგალითად რა არის ხორბალი თუ ის შემოვა ავტოტრანსპორტით ლარსის საბაჟო გამშვევი პუნქტით და დღესვე რაღაც თუ შემოვა ის შავი ზღვიდან. დაახლოებით ლარებში რო გადავიყვანოთ, დაახლოებით 150 ლარიანი ამ 15 თეთრით ძვირი ჯდება ხორბალი 15-20 თეთრით. ამას რამდენიმე შემადგენელი აქვს, არის ლოჯისტიკური შემადგენელი, ანუ ელემენტარულად ჩრდილოეთ ოსეთიდან, რომელიც 200 კილომეტრია თბილისიდან, ანუ ავტოტრანსპორტის გადმოზიდვა ძალიან იაფი ჯდება და არის მეორე ეს ხორბალი უნდა მოხდეს
შავი ზღვის სპორტებში თავის ჩატვირთვის და ყველანაირი ხარჯებით, შემდეგ გემზე, გემიდან ფოთის სპორტში გადმოიტვირთოს, მე რკინიგზაში ან ავტოტრანსპორტში და ისე მოვიდეს თბილისამდე. ანუ დიდ წრეს ურტყავს. ამის გარდა არის კიდე იმპორტიორის მარჟა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი. ანუ თუ ვლადიკავკაზიდან ნებისმიერ ბიზნესმენს შეუძლია, რომ მცირე პარტიები შემოიტანოს, იქ უკვე მსხვილი იმპორტიორები ერთვებიან, რომლებიც მინიმალურ მარჟას, ანუ კონკურენცია იზღუდება და მარჟები შესაბამისად მატულობს. ანუ მინიმალური გაძვირება არის დაახლოებით 15 თეთრი. ეხლა ეს როგორ აისახება პურის ფასზე, მე არ ვიცი, ვერ ვერკვევი ამ ფქვილის საბოლოო ფას წარმოქმნაში. ხო, მე ფქვილის და პურის ფასზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ხო ეს ალბათ შესაბამისი სპეციალისტები იტყვიან და თქვენც ალბათ გამოიკვლევთ ამ საკითხს. თუმცა ეს რამდენიმე თეთრიან გაძვირებას იწვევს. ლოგიკური ჯაჭვის დასაწყისი არის ხა. შეიძლება არ ვერკვევოდეთ მე შენ ამ თემაში, მაგრამ ხო, აი ისეთ გარედან რომ შევხედოთ, თუ 15 თეთრით გაძვირდება, ან 20 თეთრით ფქვილ ხორბალი, ეს ალბათ ერთი 10 თეთრით მაინც გააძვირებს სავარაუდოდ იმას. კარგი, ეს არის პრეისტორია, ბეკა. მოდი ახლა დავუბრუნდეთ გუშინდელ დღეს. ცოტაც უახლოეს პრეისტორიაში გადმოვინაცვლოთ. და ვანო მაჭავარიანის გუშინდელი კომენტარი, რომელიც ერთობლივად მოვისმინეთ. მე პირადად მაქვს ინფორმაცია, თუმცა ეს დადასტურებული არ არის, რომ ფინანსთა სამინისტრომ გაიგო ბიზნესის ხმა, მაგრამ კომუნიკაცია პირადი სექტორთან და ინდუსტრიასთან არ ყოფილა, გულისხმობ თქვენ კოლეგებს და სხვა მიმართულებებს, მაგრამ ისინი აპირებენ რომ გადახედონ ამ გადაწყვეტილებას. ვერ ვიტყვი რომ ვანო მაჭავარიანის გუშინდელი განცხადება ამის ცალსახადასტურია, მაგრამ შეგიძლია უფრო მეტი ამოიკითხო ფინანსთა მინისტრის გუშინდელ განცხადებაში, რაც დღეს ერთად მოვისმინეთ. რას გეგმავს, ცოტა უმადურ საკითხს ვკითხულობ, მაგრამ რას გეგმავს, განჭვეტადია პროგნოზი? მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გამომდინარე იქიდან, აი ბოლო წლების ისტორიიდან, როცა კარგი კომუნიკაცია ჰქონდა თავრობასთან, ზოგადად ვახერხებდით ჩვენი ხმის მიტანას, ხდებოდა გათვალისწინება. რა თქმა უნდა, კომპრომისებზე ყველაფერი არ დაგიკმაყოფილდება, რა თქმა უნდა, ხო? ანუ ყველა ერთმანეთის აზრებს და ინტერესებს ვითვალისწინებდით. რა თქმა უნდა, ერთ ქვეყანაში ვცხოვრობთ და საერთო ინტერესი ერთი გვაქვს. გამომდინარე აქედან იმედი მაქვს, რომ ეს გადაწყვეტილება, რაც იყო მიღებული, უბრალოდ ტექნიკური შეცდომა, ასე ვთქვათ, ამის იმედი გვაქვს და ვიმედოვნეთ, რომ ჩვენი რაღაცნაირი აქტიურობა, მიმართვები, თუნდაც რაღაც მედია აქტიურობა, ჩემი პირადად აქ ყოფნა, ასევე სხვა ჩემი კოლეგების აქტიურობა გამოიწვევს რაღაც შედეგს და ის დავждებით და რაღაცა შეთანხმებამდე მივალთ. იმიტომ რომ შეიძლება ის გადაწყვეტილება რაღაცას ემსახურება. ოღონდ ესეც გაურკვეველია სამწუხაროდ. ის ახსნა ყოველ შემთხვევაში რაც იყო რომ გადატვირთული თქვათ საზღვრის ნაწილი. ხო, ეს ცოტა ასე ვთქვათ თლად დამაჯერებელი არ არის, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი მოქალაქისთვისაც კი, ხო, იმიტომ რომ გადაიარა ტურისტულმა სეზონმა და თუ ესეთი გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული, ალბათ უფრო სწორი იქნებოდა დროებითი ის ყოფილიყო შეზღუდვა, რომ ხელი არ შეგვეშალა. ნუ ეს ოფიციალური გაჟღერება იყო, ასევე მეორე განცხადება მოვისმინეთ ჩვენ სიმინთან დაკავშირებით, რომ დემპინგური ფასით შემოდის სიმინდი რუსეთიდან, ესეც არ არის ძალიან დამაჯერებელი განცხადება. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვისმენთ მხოლოდ აი ამ ტელე რაღაც ესეთ მიმართვებს. სხვა რაღაცა კომპეტენტური შეხვედრა ყოველ შემთხვევაში. ანუ ვიღაცის დასკვნა, აი კომპეტენტური ვიღაცის დასკვნა, არ ვიცი, ადამიანთა ჯგუფების რაღაც დისკუსიის შედეგი, ეს არ ჩანს. იმედი მაქვს, რომ ანუ მივალთ იმამდე რაღაცა დავსხდებით და ყველა ისე ვიზამთ, რომ ყველას ინტერესი დაკმაყოფილდეს. და ეს ამისთვის არის 48 საათი დარჩენილი. ნუ ხო, იდეაში ესეა. 15 სექტემბრიდან უნდა მოქმედეს, მე შლება რა? კი, 15 სექტემბრიდან ამოქმედება ხორბალზე და ამის შემდეგ ამოქმედება ალბათ სავარაუდოდ. სიმინძე უფრო 1 ნოემბრიდან, ისიც არ ვიცით, ისიც ალბათ. ისიც სავარაუდოდ, ხო. ბეკა, მადლობა. მოდი ამ 2 დღის განმავლობაში BMG იქნება უფრო აქტიური, მოვიკითხავთ ამბებს სრულებებს და თუ სიახლე იქნება რაღაცა შეგვატყობთ. თუმცა მგონია 15 სექტემბრის მერეც არ წყდება საბოლოოდ. მე რა მგონია რომ რაღაცა სრულებები იქნება. ხო, ერთ მოკლედ დავამატებ რა, თვითონ ჩვენ კი ვისაუბრეთ აი ამ რაღაც კანონებზე და მიიღეს არ მიიღეს, უბრალოდ არ მინდა მაყურებელს დარჩეს შავეჭილება, რომ ჩვენ უბრალოდ ვითხოვთ იმას, რომ აი არ გაგვიძვირდეს. საერთოდ ჯამში რას გამოიწევს ორი სიტყვით ვიზარდი რა. პირველი არის ის, რომ ყველაზე მარტივად ეს გაძვირდება, ხო? გაძვირდება. ეს საერთოდ ჯამში მომხმარებლის ჯიბიდან მოხდება, ხო, იმიტომ რომ ბიზნესს უნდა შენარჩუნდეს, იმან თავის მარჟა რაღაც გარანტირებულად უნდა ქონდეს და ეს მარჟა ისო მომხმარებლის ჯიბიდან უნდა ამოვიდეს. ეს ერთი. თუ ბიზნეს მარჟა შეუმცირდება,
ეს რა თქმა უნდა შეამცირებს სურვილს, ბიზნესის სურვილს განწყობას, რომ დამატებითი ინვესტიციები გააკეთოს და ეს კონკრეტული სექტორები განვითარდეს. ანუ აქ ლაპარაკია ხორცის წარმოებაზე, კვერცხის წარმოებაზე და ასე შემდეგ. არის საექსპორტო პოტენციალი რა, ასევე რატომღაც აქ გლობალურ ხედვაზეა საუბარი ქვეყნის განვითარების, ხო? ჩვენ პირიქით იქითკენ უნდა წავიდეთ, რომ ის კი არა აკრას ვაწარმოებთ და აკრას გავყიდით ამ პატარა 3 მილიონიან ბაზარზე რა. ჩვენ ისე უნდა გავაკეთოთ, რომ 400 მილიონიან ევროკავშირის ბაზარს მომსახუროთ მაგალითად რა. თუ არის საშუალება მინიმუმ ვიძახი. თუ არის საშუალება, რომ იაფად ხორბალი საიდანღაც მოვიდეს და აქ გადამუშავდეს და ეს გადამუშავებული ფქვილი მაგალითად ავიღოთ რა, ან ქათმის ხორცი ასე შემდეგ გავიდეს თქვა აფრიკის ქვეყნებში, აზიის ქვეყნებში იაფად, ხო? ჩვენ პირიქით ანუ კეტავთ და იზოლაციას ვახდენთ. მე ხა ამ ყველაფერს ვიტყოდი უშუალო შეხვედრაზე, სადღაც ჩემ ერთ-ერთ არგუმენტად სამწუხაროდ, ну, საბედნიეროთაც მიწევს, აი აქედან მიწევს და ვცდილობ, რომ ხმა მივაწინო ჩემი და ჩემი კოლეგების და მე იმედი მაქვს, რომ ეს ხმა გაგონილი იქნება. ბექა-ბექაია კომბინირებული საკვები კომპანია ნუტრიმაქსის დირექტორი, სულ მალე ჩვენ ამ თემას კიდევ დავუბრუნდებით და გავაგრძელებთ, ბიზნეს ომბუდსმენი იქნება. ჩვენი სტუმარი და ამ თემაზე აუცილებლად გითხავთ. თუმცა საექსპორტო პროდუქცია, რომელზეც აქტიურად მიმდინარეობს საუბარი, ეს კანაფია. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე ადასტურებს, რომ საქართველოს მთავრობა ქვეყანაში მარიხუანის წარმოების ლეგალიზებას განიხილავს, რათა შემდგომში ის ექსპორტზე გაიტანონ მისგან წარმოებული პროდუქტები, რაც ფარმაცევტული წარმოებისთვის არის სხვათა შორის საჭირო. სოფლიოში მარიხუანის როგორც მედიკამენტის გამოყენება უკვე აპრობირებული მეთოდია და ამაში სიახლე არაფერია. საინტერესო როგორ უყურებენ მარიხუანას როგორც პრეპარატს ქართველი ექიმები. ამის გარკვევას უკვე ანუკა ჯოხაძე შეეცადა, რომელმაც პირველ რიგში ნევროლოგის აზრი მოისმინა. არსებობს ვარაუდი, რომ კანაფის სამკურნალო თვისებებზე ინფორმაციას ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე ჩინელი ექიმების ჩანაწერებში მიაკვლიეს. მრავალი წლის განმავლობაში ექიმები მარიხუანას სხვადასხვა დაავადებების სამკურნალოდ იყენებდნენ. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ის ადამიანზე ფსიქოტროპულ ზემოქმედებას იწვევდა, მისი გადამუშავება აქტიურად დაიწყეს, რათა კანაფის სასარგებლო თვისებები მხოლოდ სამკურნალო თვალსაზრისით გამოიყენებინათ. კონკრეტულად რომელ წელს დაიწყო მისი გადამუშავება უცნობია, თუმცა მსოფლიოში მისი უნიკალური სამკურნალო თვისებები ექიმების გაოცებას დღემდე იწვევს. საქართველოში საუბარია მარიხუანას სამკურნალო მიზნით გამოყენებაზე, თუმცა ჯერ კანონპროექტი არ არსებობს. მოსახლეობის უმეტესობა კრიტიკულად უყურებს აღნიშნულ საკითხს, თუმცა არსებობენ ისინიც, ვისთვისაც სამედიცინო მარიხუანა საინტერესო ინიციატივად ჟღერს. ფიქრობ, რომ არ არის სამედიცინო მიზნით მისაღები მარიხუანა. ყველანაირად უარყოფითად უყურებს, საერთოდ რომ დართეს ნება იმასაც კი. თუ კი ლიცენზიები გაიცემა შესაბამისი ორგანოს მიერ და ეს იქნება კანონმდებლობით დარეგულირებული შესაბამისად, ვფიქრობ, რომ შესაძლებელია საქართველოში იყოს მსგავსი მიმართულებით განვითარებული. ნუ ეხლა სამედიცინო მიმართულებით კარგი იქნება, იმიტომ რომ ძველ დროს მარიხუანას იყენებდნენ. საერთაშორისო სამედიცინო ბაზარზე კანაფს თანამედროვე მედიცინის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ელემენტად მიიჩნევენ. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ამას კრიტიკულად უყურებს კლინიკა N-Medicine-ის ექიმი, ნევროპათოლოგი ანი ჩიკობავა. მისი თქმით, მარიხუანას არ აქვს იმ დონის ეფექტი, რომ სხვა მედიკამენტები ჩაანაცვლოს. შესაბამისად, მისი გამოყენება აუცილებლობას არ წარმოადგენს. მედიკამენტები კი, რომელთაც მსგავსი ეფექტი აქვს, ბევრად უფრო უსაფრთხოა პაციენტისთვის. არიან ექიმები, რომელიც არიან თანახმა, არიან ექიმები, რომელიც არიან წინააღმდეგი. ახლა კი შესაძლებელია ამ პრეპარატის გამოყენება გარკვეული დაავადებების დროს, როგორიცაა პარკინსონის დაავადება, მაგრამ პროცენტულად იმდენად არ არის აი ის რაოდენობა პარკინსონის პაციენტი და ის არც იქნება თანახმა, რომ იყოს ამაზე დამოკიდებული. ესე რომ შეუცვლელი იყოს სამკურნალო და აუცილებლად გჭირდებოდეს ექიმებს სამკურნალოდ ეს პრეპარატი, ესე არ არის. კანაფი კოსმეტიკურ ინდუსტრიაშიც გამოიყენება. გამოცემა Independence წელს კანაფისგან დამზადებული პროდუქტების საუკეთესო ათეულის კი ჰქონდა მომზადებული. ათეულში შედიოდა დაფერების საწინააღმდეგო დღის კრემები, კანის, ხელის, ტანის, მოვლის სხვა საშუალებები, შამპუნები და საბნები. საქმიანი დილა გააგრძელებს სხვადასხვა მიმართულების სპეციალისტების აზრის მოსმენას კანაფის როგორც სამედიცინო საშუალების გამოყენების შესახებ. საინტერესოა, რას ფიქრობენ დერმატოლოგები, კოსმეტოლოგები და ონკოლოგებიც.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. Apple-მა ახალი iPhone-ი პირველად Twitter-ის ოფიციალურ კვირტზე ლაივ რეჟიმში გუშინ თბილისის დროით 21 საათზე წარადგინა. მოულოდნელი არავისთვის ყოფილა, რომ პრეზენტაცია კალიფორნიის შტატში, ქალაქ კუპერტინოში მდებარე Apple-ის ახალ კამპუსში გაიმართა. შტატებში კომპანიის სიახლეების გადასაღებად შეკითხება ვერ მოვასწარეთ, დაგვირდებათ, მაგრამ მოვლენა უყურადღებოდ ნამდვილად არ დაგვიტოვებია, მით უმეტეს smartphone-ის ახალი ვერსიის წარდგენას ას თბილისში შეხვედრიან. ესე უბრალოდ და ჩვეულად iPhone-ის მომხმარებლების ახალი წელი გუშინ Apple-ის ოფისშიც დადგა. Apple-მა საზოგადოებას iPhone X-ის ოჯახის ახალი წევრები XS-ი, XS Max-ი და XR-ი წარუდგინა. განახლებული დიზაინით, დახვეწილი ფორმებით და ფერებით Apple ახალი smartphone-ებით პროგრესისკენ კიდევ უფრო სწრაფად მიემართება. თბილისში ისევე როგორც მსოფლიოს სხვა ქალაქებში iPhone-ების პრეზენტაცია საზეიმო გარემოში გაიმართა. iPlus-ის პეკინის ფილიალში დასწრება დაპატიჟებული სტუმრების გარდა ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეეძლო. ვიხილეთ ორი ახალი საოცრება Apple-ის, iPhone 10s და iPhone 10s Max-ი. iPhone 10s Max-ი არის უფრო დიდი ვიდრე iPhone 10 და მომხმარებელს გავახარებ იმით, რომ აქვს 512 გიგაბაიტი მეხსიერება უკვე და დახვეწილი კამერა და სისწრაფე, ეს არის მათი მთავარი პლუსი. ჩვენთან უკვე ხვალიდან იწყება წინასწარი შეკვეთები ამ ორ მოდელზე და როგორც ყოველთვის კავკასიის რეგიონში პირველები და ზოგადად ევროპაში პირველი გვექნება ეს ორი მოდელი გაყიდვაში. პრეზენტაციის გარდა iPlus-ში დაჯილდოების ცერემონიალიც გაიმართა, სადაც კომპანიის საუკეთესო თანამშრომლებს სერტიფიკატები გადაეცათ. აღსანიშნავია ისიც, რომ კომპანია მომხმარებელს საინტერესო სიახლეს თავაზობს, რომლის ფარგლებშიც iPhone Plus-ში არდის მიერ დაზღვეული ტექნიკა გაიყიდება. მომხმარებელს მინდა ვახარო, რომ შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენთან დაზღვეული ტექნიკა, რაც გულისხმობს იმას, რომ ქარხნული წუნიდან დაწყებული მომხმარებლის მიერ ექსპლუატაციის პირობებში დაზიანებული ტელეფონი, ეს იქნება წყლით დაზიანება, დავარდნით თუ ასე შემდეგ, უკვე იქნება დაზღვეული არდიში და შესაძლოა ნებისმიერი ზიანი ან Apple-ი ანაზღაურებს საგარანტიო პირობების თანახმად, ან არდი დაზღვევის თანახმად. კომპანიაში ვარაუდობენ, რომ ახალი iPhone-ის პირველი მოდელი შეძენა 35-დან 40,000 ლარის ფარგლებში იქნება შესაძლებელი, ხოლო მოგვიანებით ფასი 3,000 ლარამდე დაეცემა. ქართულ მომხმარებელს მისი შეძენა 20 სექტემბრიდან შეეძლება.
მინდა და მე თქვა ნამდვილი ახალი წელი იყო, მე თქვა ბოლოს ფასი ისეთი დაასახელეს პირველ ეტაპზე, რომ ამ თემამ გადაიწია. მას მისდობთ კახა სეფაშვილს აიპლუსის გენერალურ მენეჯერს და გოგა თირქეს აიპლუსის პიარს და კომუნიკაციის მენეჯერს. მოგესალმებით. აბა თქვენ თუ იცით სპეციალურად რა გამოტოვა კესო კაციტაძემ სიუჟეტში. სალაპარაკო ბევრი გვაქვს, მაგრამ კუპერტინოში პირველად გუშინ ქართული დროშა ამაყად იყო პრეზენტაციისას გამოხატული. რა ამბავია? სექტემბერში iPhone-ის მომხმარებლები ამ პერიოდს ყოველთვის გაფაციცებით ელიან, მაგრამ საქართველოსთვის გუშინ იყო განსაკუთრებული დღე. ამიტომ ეს პირველი სკრინები რო დაიდო ამ შემთხვევაში პრეზენტაციიდან იყო დიდი ამბავი. გოგა, რას ნიშნავს ის, რაც გუშინ წარადგინა ჯობსის გუნდმა? ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი საქართველოსთვის, ქართული მომხმარებლებისთვის, იმიტომ რომ ქართული დროშა პირველად გაჩნდა Apple-ის პრეზენტაციაზე და საერთოდ Apple-ის თვალთახედვაში მოექცა საქართველოს. მე გეტყვით ესეთ ამბავს, რომ 2018 წლის აპრილში და აგვისტოს შუა რიცხვებში ნამდვილად იყო ჩამოსული აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური ევროპის რეგიონის წარმომადგენლობა, Apple-ის წარმომადგენლობა, სადაც ის შეხვდა Apple იმ კომპანიებს, რომელშიც საქართველოში მყიდით iPhone-ებს, მათ შორის ცხადია ჩვენ ვიყავით პირველ ბაზარზე ამ მიმართულებით და მაშინ ცხადია გაიცვალა ინფორმაცია საკმაოდ ბევრ დეტალთან დაკავშირებით, მუშაობის პროცესები როგორ უნდა წარგვემართა, დაუგეგმეთ და ასე შემდეგ. იქ იყო საუბარი ერთ-ერთი მოთხოვნა სხვა შორის ჩვენი iPlus-ის მხრიდან, რომ App Store ყოფილიყო საქართველოს დამატებოდა App Store. ნუ ცხადია ეს არ ნიშნავს, რომ მარტო ჩვენი მოთხოვნა იქნებოდა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მე მინდა გავაჟღერო პირველად საჯაროდ ეს ინფორმაცია. მაშინ იყო საუბარი, რომ დიახ, ისინი მუშაობდნენ ამ თემაზე. მე ვნახე პროექტი, რა პროექტსაც ისინი აკეთებდნენ. ბოდიში და მაშინ ეს პროექტი იყო მე გეტყვით რომ არ იყო ჩონჩხი იყო მხოლოდ და ფიქრობდი რომ მოლოდინი არ ქონდა რომ რაიმე ამას მოყვებოდა კონკრეტული გადაწყვეტილება თუმცა გუშინ ეს მოხდა და მე მინდა მადლობა გადავხადო პრაღაში ერთ თანამშრომელი არის მე არ შემიძლია ვთქვა მის სახელს და გვარი იმიტომ რომ უფლება არ მაქვს ბელორუსული წარმოშობის ქალბატონი არის რომელიც მუშაობს პრაღაში და ეს არის მისი ძალიან დიდი დამსახურება ის გიждდება საქართველოს და ძალიან დიდი მადლობა მას პერსონალურად არის ეს ყველაფერი მოხდა. მისი ძალიან დიდი ჩართულობით ის საშუალებას მოგცემს დროშის მიღმა iPhone-ის მომხმარებლებს ეს ამბავი. აპლიკაციებში ჩამოტვირთავენ და საქართველოს გაჩნდება App Store-ზე, Application Store, ანუ აპლიკაციების მაღაზიაში და არა App Store-ი არ გაიხსნება ჯერჯერობით, ნუ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში არ არის მაგის არც ამას ველოდით და კაცმა. ნუ ეს ძალიან დიდი ამბავი არის ნამდვილად. კახა, რა შეგიძლია კიდე ერთი ნაბიჯია, მე მგონი თქვა პირდაპირ სან-ფრანცისკოსკენ. მითხარე, რითი გაგაოცა, იმიტომ რომ კომენტარს უსმენდი შენსას მორიგი საოცრებები წარმოადგინა. რითია გამორჩეული 2018 სექტემბრის მოდელები? კი, ზოგადად გუშინ ვიხილეთ 3 ახალი ტელეფონი, ველოდებით პირადად 2-ს, 10S, 10S Max-ი და 10 არის. პირველ რიგში რაც გაუხარდება ჩვენ ძირითადად და განსაკუთრებით სელფონებს ის არის რომ ერთხელ სამუდამოდ iPhone იქნება წყალგამძლე და შეგვიძლია აუზებში გადავიღოთ სელფი. ასევე კამერა აქვს ძალიან მაგარი, უპრობლემოდ და ელემენტი უფრო ანუ ახალი ეკრანი აქვს, რაც თანხასაც ზოგადად შედარებით უფრო ნაკლებიც ეღირება და ასევე ელემენტიც დაახლოებით 2 საათით უფრო მეტ ხანს მიიმუშაოს ვიდრე წინა მოდელმა. ორბარათიან მოდელზეც იყო მე მგონი. კი, iPhone 10s Max-ი შესაძლებელი იქნება რომ მოათავსოს 2 სიმბარათი და უკვე თავმოჩ შეგვიძლია ვთქვათ რომ iPhone-იც იქნება 2 კარტია Android. გადალახეს ეს კომპლექსი. რაც შეეხება გაყიდვას, ანუ iPhone 10s და 10s Max-ი იწყება 21 სექტემბრიდან იწყება ამერიკაში. ჩვენ ტრადიციულად მომხმარებლებს ძირითადად ევროკავშირის ქვეყნებიდან ვთავაზობთ რომ მაგალითად iPhone 10-ზე ქონდა ეგეთი პრაქტიკა, რომ როგორც კი დაიწყო ამერიკაში გაყიდვები და უფრო ადრეც ვთავაზობთ პირველ ექსკლუზივ მოდელს. გამომდინარე იქიდან რომ ქვეყანაში გვაქვს ეკონომიკური ზრდა და მოთხოვნაც iPhone-ებზე გაიზარდა, ვარაუდობ რომ პირველი ეს ექსკლუზიური მოდელი საერთოდ 35000 ლარის ფარგლებში იქნება ჩვენს მაღაზიაში და შემდგომ უკვე 22 სექტემბრიდან ფასი დასტაბილურდება, იმიტომ რომ შარშან ძალიან დიდი მოთხოვნა ჰქონდა, ჩვენც არ ველოდით ევროკავშირის ქვეყნებიდან ხაშევის არაბეთიდან ჩამოვიდნენ, შეიძლება რომ თავიანთ ქვეყანაში პირველებს წაიღოთ და რა დრო დაგვიდგა აქეთ 20 დუბაის ტელეფონი. ტელეფონი გახედან ეზიდებიან. გოგა,
მიუხედავად კახას ნათქვამისა და მიუხედავად ახალი მოდელების წყალგამძლეობისა, ფაქტია, რომ კომპანიამ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა მომხმარებლისთვის და მე მოვისმინე, რომ საუბარი იყო პროდუქციის დაზღვევაზე. ანუ ეს გარანტიის მიღმა სერვისია საუბარი. დიახ. ესეთი თემა შემიძლია ამ მიმართულებით და ესეთი ციფრის თქმა შემიძლია, რომ საქართველოში აქტიურდება წელიწადში 71,000 iPhone. ნუ ცხადია სხვა მაკებიც იყიდება და ბევრი სხვა პროდუქცია, მაგრამ 71,000 iPhone არ არის ცოტა ციფრი ნამდვილად წელიწადში. 71,000 iPhone-ს აქვს დიახ ტექნიკის გარანტია. ანუ თუ მომხმარებელს ქართული პრობლემა შეექმნება, Apple უცვლის, ანუ უშუალოდ Apple უცვლის და შემდეგ უკვე ის მოდელები იგზავნება Foxconn-ში. მაგრამ მეორე საკითხი არის, როცა მომხმარებელს უვარდება მაგალითად ტელეფონი, ან კიდევ ხდება ისეთი გაუთვალისწინებელი რამ, რომელიც არის მომხმარებლის ბრალეულობით გამოწვეული. ამ შემთხვევაში ჩვენ მომხმარებლის მიმართ ვართ ლოიალურები და მომხმარებელს როცა აზღვევს მის ტექნიკას, დაზღვეულ ტექნიკაზე, ის იხდის ამ შემთხვევაში ერთჯერადად ტექნიკის ღირებულება საზღვაო პრემიას და სამაგიეროდ 1 წლის განმავლობაში თუ მას დაუზიანდება მისი ბრალეულობით და რომელსაც არ ანაზღაურებს უშუალოდ Apple გარანტიით, აუნაზღაურებს საზღვაო კომპანია ARDI. ნუ ცხადია, უნდა მოურთქლდეს მომხმარებელი ტელეფონს ამ შემთხვევაში, მაგრამ გაუთვალისწინებელი ეს უხეში გაუფრთხილება არ უნდა იყოს, მაგრამ ცხადია თუ ეს იქნება დაზიანება მომხმარებლის ბრალეულობით, აუნაზღაურებს საზღვაო კომპანია ARDI. 17 სექტემბრიდან დაიწყება ეს, უკვე ჩვენს ვებგვერდზე დაიდება, ჩვენს call-center-ში ნებისმიერ კითხვაზე 219-60-60-ზე შეგიძლიათ დაგვირეკოთ და ინფორმაცია მიიღოთ. ცხადია ჩვენს გვერდზე i+.gz-ც იქნება ყველა ეს ინფორმაცია განთავსებული დაზღვევასთან დაკავშირებით და Apple-ის მონაცემთან დაკავშირებით დღეს უკვე მუშაობენ ჩვენი თანამშრომლები, რომ ეს ყველაფერი ინფორმაცია დაიდოს ვებგვერდზე. ამ საუბარს და ისევე როგორც სიუჟეტს, რომელიც კესო კასიტაძე მოამზადა, ნახავთ სულ ამდენიმე წუთში bm.gz-ზე. ტიკო ჯავრიშვილი შრომობს და არის ახლა ერთ ამბავში, რომ მოჭრას, დაჭრას და შესაბამისად დაამონტაჟოს ეს ჩვენი საუბარი კახას ეფაშვილთან, i+-ის გენერალურ მენეჯერთან და გოგა თირქიასთან, i+-ის PR-ისა და კომუნიკაციების მენეჯერთან. წარმატებები მეგობრებო, გელით. მე ველოდები ვინ იქნება პირველი ხო, აუცილებლად. ეგ ამბავი რო არ გამოგრჩება ეს ნამდვილად. წარმატებებს გისურვებთ. მოკლე რეკლამა და დაპირებული ძალიან საინტერესო საუბარი საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენთან. ამ ბოლო დროს ბიზნესის პრეტენზიები მომრავლდა, მაგრამ არაფრით ასევე მრავლდება პირდაპირ პროპორციით დადებითი დამოკიდებულება ირაკლი ლექვინაძის მიმართ. ყველა ხაზს უსვამს, რომ ირაკლი ლექვინაძე მას გვერდით არის. ჩვენს გვერდითაც არის. სულ რამდენიმე წუთში იქნება საქმიანი დილის სტუდიაში. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილის სტუდიაში ბიზნეს ომბუდსმენთან ერთად ბრუნდებით, როგორც დაგკვირდით, თუმცა ვიდრე ირაკლი ლექვინაძესთან დავიწყებთ საუბარს, ელენე გოგბერაშვილი შემოგვიერთება, რომელიც ბოლო დროს მათ შორის BMG-ს სატელევიზიო ეთერის შესვენებისას ბიზნესების მხრიდან ბიზნეს ომბუდსმენის მისამართით დაგროვდა. ელენე, დილა მშვიდობის, მოგესალმებით. დილა მშვიდობისა, ანა. მაშინ როცა საპარლამენტო უმცირესობა ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის გაუქმების საკანონმდებლო ინიციატივით გამოდის, უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ძალიან ხშირად, როცა საკითხები, რომელთა სწრაფად და ეფექტურად მოგვარება არ ხდება სამთავრობო წრეებში, ასეთ დროს არსებობს ხოლმე ბიზნეს ომბუდსმენის საჭიროება. მიმდინარე წლის სტატისტიკოს თუ მოვიშველიებთ, წლის დასაწყისიდან დღემდე ბიზნეს ომბუდსმენის აპარატში 700-ზე მეტი საქმეა შესული. BMG-მ ცოტა ხნის წინ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს მიმართა, ჩვენ დავინტერესდით ყველაზე ხშირად რა პრობლემური საკითხების მოგვარების მიზნით მიმართავენ ხოლმე ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს. პრობლემური საკითხების ხუთეული კი ასე გამოიყურება. ნომერი პირველი პრობლემა ბიზნესისთვის უცვლელია. ესაა სასამართლო სისტემის არაერთგვაროვანი პრაქტიკა და საქმების განხილვის გაჭიანურება. ასევე ბიუროკრატია საჯარო სექტორის საშუალო რგოლებში. ბიზნეს პრობლემა ექმნება ასევე მუნიციპალიტეტებშიც, როცა მათ შეტანილ განცხადებებზე კანონმდებლობით დადგენილ ვადებში არ პასუხობენ. ბიზნეს ომბუდსმენთან კერძო სექტორი ჩივის, ასევე ფინანსებზე ხელმისაწვდომობის პრობლემაზე და შრომის ბაზარზე კვალიფიციური კადრების სიმწირეზე. ასევე აქტუალურია ბიზნესისთვის სასოფლო სამეურნეო მიწების პრივატიზაციის და რეგისტრაციის პროცესში წარმოქმნილი პრობლემების გამო დაკარგული ინვესტიციები. ეს მხოლოდ იმ საკითხების ჩამონათვალია, რასაც ხშირად ისმენს ხოლმე ბიზნეს ომბუდსმენი ბიზნესთან შეხვედრების დროს. ბიზნეს ომბუდსმენთან არის დაკავშირებული კიდევ ერთი თემა, რაზეც სიუჟეტი მაქვს მომზადებული, ეს ეხება თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონს და ადმინისტრირების პროცესში წარმოქმნილ პრობლემებს.
პრობლემებს. ჯერ ნახოთ სიუჟეტი და დარწმუნებული ვარ ამ და სხვა თემებზე მეტ დეტალს თავად ბიზნეს ომბუდსმენისგან მოვისმენთ, რომელიც ცოტა ხანში შემოგვიერთდება. უხსენით ყველა თაროს ეს საერთოდ სიგარეტი, თქვენ თვითონაც ნახავთ და გვიწევს რომ გავყიდოთ თაროს ქვემოდან. სარეალიზაციო ობიექტების დიდი ნაწილი დღეს ასე გამოიყურება. დაჯარიმების შიშით ბიზნეს სუბიექტებმა თამბაქოს ნაწარმი დახლებიდან აიღეს და პროდუქციას ფარულად ყიდიან. ამბობენ, რომ დაბნეულობა შემოსავლების სამსახურის წერილმა გამოიწვია, სადაც არ იყო დაკონკრეტებული თამბაქოს ნაწარმის განთავსება აკრძალულია ობიექტის გარედან თუ შიგნიდან. გვივიდა ესეთი შეტყობინება RSC-ზე, რომ არ უნდა ყოფილიყო სიგარეტები ხილვადი. ხოლო შემდეგ ეს შეტყობინება დააკორექტირეს და ჩასვეს, რომ გარედან ხილვადი არ უნდა ყოფილიყო ქუჩის მხრიდან. შესაბამისად, დაბნეულობა სწორედ ამან გამოიწვია, რადგან გავრთქლებულები არ ვიყავით, კორექტირება გვენახა და პირვანდელ სახეს უნდა დაუჯეროთ ამ შეტყობინების თუ უკვე ჩასწორებულს, ეს არ ვიცით. სწორედ ეს გახდა ამ არეულობის მიზეზი და ეს გახდა იმის მიზეზი, რომ ყველა სიგარეტი მოხსნილია და ყუთებში გვიდეს და ახლის ქვემოდან ყიდით, ასე ვთქვათ. 1 სექტემბრის ცვლილებებმა შესაძლოა ბაზრიდან მცირე მეწარმეების გაქრობა გამოიწვიოს. თამბაქოს ჯიხურების მეპატრონეები ამბობენ, რომ გაყიდვების სერიოზული კლება აქვთ. აი ესე ვმუშაობთ. აი ამ პირობებში გვიწევს მუშაობა. შესაბამისად ეს სირთულეებს წარმოადგენს ჩემთვისაც და კლიენტისთვისაც. დაიკლო მოთხოვნა სიგარეტის. შესაბამისად თუ ესე გაგრძელდა ეს ყველაფერი, შესაბამისად ალბათ მოგვიწევს ობიექტების დაკეტვა. ამ დღეში მარტო მე არა ვარ. 90% საქართველოში არის ამ დღეში. სიგარეტის რეალიზაცია არ ხდება, არ იყიდება სიგარეტი. ამ 11 დღეში მაგალითად 1000 ლარზე მეტია ნაკლებია ნავაჭრი რა. იმიტომ დღეში მაგალითად 200-300 ლარი მომაკლდა მე. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით კანონმა დააბნია თავად შემოსავლების სამსახური, რადგან პროდუქციის შიდა სივრცეში ხილულად განთავსებისთვის მათ რიგი ობიექტების შემთხვევაში სამართალ დარღვევის ოქმები გამოწერეს. მათ რიგებში მოხვდნენ ისეთი მსხვილი ობიექტები, როგორებიცაა კარფური, სოკარი, საქართველოს ფოსტის ჯიხურები და ასე შემდეგ. შემოსავლების სამსახურში განმარტავენ, რომ მათი ყველა ქმედება კანონთან შესაბამისია. ყველა სამართალდარღვევი ოქმი, რომელიც გამოწერილია 1 სექტემბრის შემდეგ ჩვენი სამსახურის თანამშრომლობის მიერ არის კანონთან სრულ შესაბამისობაში. რაც შეეხება ინფორმაციას, რომელიც მიეწოდათ თამბაქოს რეალიზატორებს, ეს ინფორმაციაც იყო კანონთან შესაბამისობაში. გარდა ამისა, მინდა მოგახსენოთ, რომ ინფორმაცია სრულად ცვლილებების შესახებ განთავსებულია შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე და მათ შეუძლიათ იხმძღვანელონ ამ ინფორმაციით მიხედვით. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის მიხედვით თამბაქოს განთავსება იკრძალება მხოლოდ შენობის გარედან. მაღაზიებს პროდუქციის აღება ობიექტის შიდა დახლებიდანაც მოუწევთ, თუმცა ეს უკვე 2021 წლის იანვრიდან. თამბაქოს ნაწარმის ან თამბაქოს აქსესუარის ობიექტის გარედან ხილულად განთავსებისთვის ერთი კვირის განმავლობაში შემოსავლების სამსახურმა 109 სამართალ დარღვევის ფაქტი გამოავლინა. თამბაქოს ინდუსტრია რეგულირების წინააღმდეგი არ არის, თუმცა კანონის დაბალანსებული აღსრულებისა და ინტერპრეტაციის მომხრეა. British American Tobacco-ს კომერციული დირექტორის თქმით, ექსესები ბაზარზე ბიზნესთან და მეწარმეებთან შემოსავლების სამსახურის არასათანადო კომუნიკაციამ გამოიწვია. მთავარია კომუნიკაცია და მთავარია რომ ეს მორატორიუმი ერთვიანი მაინც გამოცხადდეს იმისთვის რომ ეს ჯარიმები არ იყოს და ხალხი რა თქმა უნდა არ დაზარალდეს ამით, იმიტომ ჯარიმა ძალიან მაღალია და როგორც იცით პირველ შემთხვევაში 2000 და განმეორების შემთხვევაში 4000 ლარს შეადგენს. რა თქმა უნდა არ უნდა იყოს ხილვადი, მაგრამ არა, ვთქვათ ისე რაღაც რადიუსი ოსკრაზე უნდა იყოს საუბარი. აქ საუბარია ზოგადად მიღებულ საერთაშორისო პრაქტიკაზე დაყრდნობით, დაახლოებით 2 მეტრის რადიუსი შესასვლელი კარიდან, შესასვლელი უბრალოდ ფანჯრიდან, შესასვლელი კარიდან, რომელიც კონკრეტულ მაღაზიას გააჩნია. დათანხმდება თუ არა შემოსავლების სამსახური მორატორიუმს და რა პრინციპებზე შეჯერდებიან მხარეები მალე გაირკვევა. თამბაქოს ინდუსტრია შემოსავლების სამსახურთან თანამშრომლობას ბიზნეს ომბუდსმენის საშუალებით შეეცდება. თემები ბევრია, არა მხოლოდ თამბაქოს ბიზნესში მომუშავე კომპანიების კითხვები და არა მხოლოდ სხვა შევიზელნე გოგბერაშვილის მიერ ჩამოთვლილი, რომელიც ჩვენთან ერთად არის, ჩვენთან ერთად არის ირაკლი ლექვინაძე, მე მას მივესალმებ. ირაკლი, დილაშედებით. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. დღეს ისე დაემთხვა თამბაქოს ინდუსტრიასთან დაკავშირებით, რომ ფელიციო ფერაზი, BAT-ის გენერალური მენეჯერი რეგიონში აქ იყო. კარგი ამბავიც გავიგე, BAT-ის სათაო ოფისი რეგიონში აქ გადმოიტანა და ჰაბი, რომელიც აზერბაიჯანში მდებარეობდა, უკვე
საქართველოსია, ნელ-ნელა, მაგრამ 200 სამუშაო ადგილით მეტი შეიქმნა და ამდაგვარი. თამბაქოს ინდუსტრიის თემა დასაწყისში რომ ამოვწუროთ, იმიტომ რომ სიუჟეტის მიეწუნა, ისინი მიუთითებენ რას? აი მაგალითად, იყო კომუნიკაცია ხელისუფლებასთან რეკლამირების თემაზე და ამან ჩაიარა იდეალურთან მიახლოებულად, იმიტომ რომ ეს კომუნიკაცია მუდმივად მიდიოდა. აქ რაც რიტეილთან მიახლოებული თემები წამოვიდა, ირაკლი ისინი მიანიშნებენ, რომ კომუნიკაციების ნაკლებობა მეტი კითხვები და შესაბამისად ის პრობლემები გამოიწვია, რაც 109-ზე მეტი დაჯარიმება, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში 2000 ლარი არ არის პატარა თანხა და პატარა ჯარიმა. ხარეს როცა პატარა ჯიხურებზე საუბრობთ, მართალია საკმაოდ დიდ მოცულობაზე შეიძლება ვაჭრობდნენ, მაგრამ ეს არ არის მათი მოგების ჯამი. სად შეიძლება აქ ნახოთ გამოსავალი, ანუ როცა გვაქვს კარგი გამოცდილებაც. კი, რა თქმა უნდა, ხა შევთანხმდით იმაზე, რომ მეტი კომუნიკაცია ყოველთვის უკეთესია. ცალსახად. მას ყოველთვის მოაქვს შედეგი, ამიტომ ჩვენ ვსაუბრობთ აქტიურად თამბაქოს ინდუსტრიასთან, ვსაუბრობთ შემოსავლების სამსახურთან. ერთი დღე იყო კრიტიკული, როდესაც ყველაზე მეტი ჯარიმა დაიწერა, თუმცა ჩვენს მხრიდან შედგა კომუნიკაცია და ამის შემდეგ უფრო ესეთი ლიბერალური გახდა ეგ. მიდგომა, ანუ ეს 109 ჯარიმა, რაც თქვენ ახსენეთ, ჯამში 4500 სავაჭრო ობიექტიდან, იყო ძირითადად 1 და 2 დღის მანძილზე. ეხლა ხდება გარკვეული დაჯარიმებები, რა თქმა უნდა, სადაც რა თქმა უნდა, ისეთი შეუსაბამობაა, რომელსაც კანონი არ ითხოვს. თუმცა არის მიდგომა, რომ იგივე თუნდაც გაფრთხილების მექანიზმი, სადაც ამის რესურსი არსებობს და მხოლოდ ამის შემდგომ გადასვლა უფრო ისეთ სანქცირებაზე. რა თქმა უნდა, სავაჭრო ობიექტისთვის და ნებისმიერისთვის არ აქვს მნიშვნელობა. არ არის სასიამოვნო ჯარიმა, როდესაც შეიძლება ეს მუშაობს ძალიან მინიმალურ მარჟაზე. ასე შემდეგ. რეზუმირებისთვის თამბაქოს თემის მაისში და სექტემბერში ასამოქმედებელი ეს რეგულაციები რაღაც დონეზე კომუნიკაცია კიდე გააქტიურდება, ხო? კომუნიკაცია აუცილებლად გააქტიურდება. ჩვენ აქტიურად ვსაუბრობთ როგორც ერთ მხარესთან, ინდუსტრიასთან, ასევე ვსაუბრობთ შემოსავლების სამსახურთანაც და თავის მხრივ მე მგონი ყველა მხრიდან არის საუბარი, რომ ეს კომუნიკაცია კიდევ უფრო გაძლიერდეს. რიტეილერები, რომლებიც თუნდაც პატარა ჯიხურებს წარმოადგენენ და რომსაც შესაძლოა არც აქვთ ხელმისაწვდომობა, მათ შორის ბიზნეს ომბუდსმენის აპარატთან ასეთი რაოდენობით და ასე აქტიურად იყვნენ წარმოდგენლები. მათთან რა ფორმით წარმოგიდგენიათ თქვენ კომუნიკაცია, ან რა შეიძლება გაკეთდეს, რომ ისინი იყვნენ ესე ვთქვათ, თვითონ რამდენიმე მსხვილი იმპორტიორი, რომელიც მთლიანად ამ ინდუსტრიას მართავს, მათ ყველა სავაჭრო ობიექტთან ძალიან კარგი კომუნიკაცია აქვს. ამიტომ მათი რესურსით ხდება ძირითადად ამ სავაჭრო ობიექტების ინტერესის დაცვა. რა თქმა უნდა, ჩვენთან ყველა კარი ღია მათთვის, მაგრამ ისინი უფრო კარგად ხედავენ და მათი საშუალებით ხდება მაგალითად იგივე ჯარიმაზე ინფორმაცია თუ გარკვეული ტიპის კომუნიკაციაზე, რომელიც შეიძლება მათ ჭირდებოდათ სხვადასხვა ადმინისტრაციულ უწყებებთან, იმიტომ რომ მათი პირდაპირ ინტერესია, რომ სავაჭრო ობიექტები იყვნენ კარგად. და მორატორიუმზე მინდა გითხოთ, სიუჟეტიც მოვისმინეთ, რომ თამბაქოს ინდუსტრიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ საჭიროა ამ პერიოდში გარკვეული მორატორიუმი გამოცხადდეს და აღარ მოხდეს ამ ობიექტების დაჯარიმება, რადგან სოლიდურია საკმაოდ ეს ჯარიმები. ამ ნაწილზე რამდენად ესაუბრებით თქვენ შემოსავლების სამსახურთან? ამ ნაწილზე ჩვენ გვქონდა კონსულტაცია ინდუსტრიასთან, მე არ ვიცი რამდენად შესაძლებელია ხა მორატორიუმზე საუბარი, იმიტომ რომ ეს რეგულაცია დიდი ხნის წინ იყო ცნობილი, რომ ესეთი ტიპის რეგულაცია უნდა შემოსულიყო, კანონით არის განსაზღვრული და შემოსავლების სამსახური მხოლოდ აღსრულებელია. ორს მნიშვნელოვან საკითხზე შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ შემოსავლების სამსახურთან, ეს არის რომ პირდაპირ ჯარიმაზე არ იყოს საუბარი და იყოს რაღაც გაფრთხილების მექანიზმზე და მეორე დაზუსტდეს თვითონ აი ეს ხილვადობის არეალები, რომ არ იყოს ინტერპრეტირების საშუალებები, მაგალითად იგივე გარედან ხილვადობა, შიგნიდან ხილვადობა თუ ასე შემდეგ, რაც ხშირად არის გაურკვევლობის საფუძველი, აი ეს იყოს უფრო კონკრეტულად განსაზღვრული, რომ ყველა მიცოდეს, მაგალითად რა შემთხვევაში დაჯარიმდება და რა შემთხვევაში არ დაჯარიმდება. ეს უფრო რეალისტურია. ხორბალი, ხორბლის დაჭავის შემდგომ იყო სიმინდი ამოვიდა, ამბობენ გადავიდა 1 ნოემბერს, დღეს კითხვა სხვა რეგისტრში უნდა ყოფილიყო, მაგრამ ვანო მაჭავარიანის ფინანსთა მინისტრის გუშინდელმა განცხადებამ რაღაც ცოტა სხვა რეგისტრში და კომპანია ნუტრიმაქსის წარმომადგენელი იყო აქ 19-დან ერთ-ერთი, რომელმაც ფინანსთა მინისტრს ამის გადახედვაზე მანდაც პრობლემა ჯამში რა არის, რომ ეს გადაწყვეტილება ისე იქნა მიღებული, რომ ჩვენთან ინდუსტრიასთან არ ყოფილა კავშირი. რა კომენტარი გაქვთ მაგ თემაზე ზოგადად, არა მხოლოდ კომუნიკაციის საკითხს? ორ ნაწილად, ორ მიმართულებით გეტყვით მაგ საკითხს. მაგ არის ერთი ინდუსტრია, მეხორბლეთა ასოციაცია, რომელიც ამ ნაწილს მიესალმება და თulis რომ ეს გადაწყვეტილება საინტერესოა მათთვის და არის რამდენიმე კომპანია, მათ შორის ახსენეთ 19 კომპანია, რომელიც თulis რომ პირდაპირ მათ ეხებათ და გარკვეულ პრობლემატიკას
მათ უქმნის. მე ძალიან გულახდილად გეტყვით, რომ ამ 19 კომპანიასთან ჩვენ კომუნიკაცია არ გქონია, იმიტომ რომ მათი მხრიდან არ ყოფილა. კი, ინიციატივა არ ყოფილა, ბუნებრივია ჩვენ ამ საკითხს უყურებთ და მონიტორინგში გვაქვს, მაგრამ კონკრეტულად ამ საკითხზე მათი მხრიდან არ ყოფილა ინიცირება, რომ დაუშვათ ჩვენი დახმარება რამაც წელში შეიძლება. მოკითხული ფინანსთა სამინისტროში. ჩვენი მხრიდან იყო რა თქმა უნდა, მათ გააჩნიათ შესაბამისი არგუმენტები ამ საკითხთან დაკავშირებით. ახლა თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეული ცვლილება განიცადა ამ საკითხმა. ზოგადად ჯობია, რომ გაწყვეტილება თუ იქნება იყოს უფრო მათარგუმენტირებული და მე ანაკლებად იყოს იქ ცვლილებების საჭიროება. ტურიზმის ტრაფიკი იყო ყველაზე ალბათ არასწორი არგუმენტი, რაც მე მოვისმინე მთავრობის ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, მაგრამ რაღაცა მე ვიცი, რომ კომუნიკაცია არსებობს მათ შორის და იმედი მაქვს, რომ გარკვეული შეთანხმება ეს 2 დღე 15 სექტემბერში 15 სექტემბერს უკაცრავად პირველი ეს ტალღა უკვე ამოქმედება. მე სიმინდი მოდის გაურკვეველი ვადებია იქ 1 ნოემბერიო და მოგეთ ჩვენ ზადავართ ამ საკითხში კონსულტაციებისთვის, თუმცა ვიცი რომ კომუნიკაცია ფინანს სამინისტროსა და ამ კომპანიებს შორის რეალურად არსებობს. კარგი. კიდევ ერთი ზაფხულში დარწმუნებული ვარ, რამაც არ დაგასვენოთ, იყო ცალსახად ადგილობრივი ცემენტის წარმოების თემა, სხვა ბევრ თემებთან ერთად. ამ ინდუსტრიაში რა მდგომარეობაა, ბატონ ირაკლი, თქვენი ჩართულობით თუ ზოგადად მთავრობის აქტიურობით გამოსწორდა თუ არა ვითარება? ვითარება არის ბევრად უკეთესი, ვიდრე იყო რაღაც პერიოდის წინ. მე ვფიქრობ, რომ იმის ხარჯზე, რომ ბევრი კომუნიკაცია შედგა თვითონ ამ იმპორტიორებს შორის და შესაბამის უწყებებს შორის და კიდევ ერთხელ იქნა ხაზგასმული, რომ და ყველათან ხდება იმაზე ამ ინდუსტრიაში, რომ ხარისხის კონტროლი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის ძალიან ბევრ საკითხთან არის დაკავშირებული შემდეგ მშენებლობასთან თუ ასე შემდეგ. თუმცა თავარი იყო ის, რომ ის ვადები, რაც უკავშირდებოდა ამ ხარისხის კონტროლის განხორციელებას და ამ ვადების გამო საჯარიმო სანქციები, რომელიც მე მოწდენა სატრანსპორტო საშუალებების უკავშირდებოდა, აი ეს ყოფილიყო მინიმიზირებული, ან მოთხოვნილი ყოფილიყო ისეთი ტიპის დოკუმენტაცია, მაგალითად ხარისხის დამადასტურებელი მხოლოდ საბოლოო პროდუქტზე, ცემენტზე და არა მაგალითად კლინკერზე, რომელიც ერთგვაროვანი პროდუქტია და იქ მეტნაკლებად არ არის საჭიროება, რომ მაგალითად აი ესეთი მკაცრი კონტროლები გაკეთდეს. ამ ტიპის კომუნიკაციამ გამოიღო შედეგი, რომ დღეს მეტნაკლებად ბაზარზე მშვიდი ვითარებაა და არის მის საშუალება, რომ გარკვეული დოკუმენტაციის წარმოდგენის ხარჯზე მოხდეს საბაჟო პუნქტებზე მათი გატარება. თუ სადმე შეფერხება, ჩვენ მუდმივად კონტაქტზე ვართ აი ამ კომუნიკაციასთან და რა ვიცი, ჩვენ სამინისტროც მაქსიმალურად თანამშრომლობს ამ ნაწილში. მადლობა მინდა მათ გადავხადოთ, რომ მართლა ძალიან ეფექტური ჩართულობა იყო, როდესაც მაგალითად ის გარკვეული პერიოდი შეიქმნა საზღვარზე სრული გაჩერების პროცესი ამ მცირე საწარმოების და ეს არ არის მარტო იმპორტიორების პრობლემა. ეს წარმოებების პრობლემა ამ წუთში არ უნდა. ამ ეტაპზე მიმდინარეობს შემოსვლა ქვეყანაში, გარკვეული რაოდენობა ტვირთებისა მაინც გარკვეული დროით შეიძლება ჩერდებოდეს, ხარისხის მოთხოვნის აუცილებლობა დგებდეს, თუმცა ის რომ ბაზარი თვითონ ჩაკეტილია და რაღაცა ეგ არასამართლიან სავაჭრო ურთიერთობებს აქვს ადგილი, ესეთი რამე არ ფიქსირდება. თქვენ გქონდა თუ არა კომუნიკაცია რუსთავის მეტალურგიული ქარხნის მენეჯმენტს რამდენიმე თვის წინ, როცა ტრამპის გადაწყვეტილების გამო ალუმინზე და სპილენძზე საკმაოდ სერიოზული პრობლემა შეექმნა მანდრას სტატუსს. ჩვენ გქონდა მაგ საკითხზე კომუნიკაცია. იქაც საუბარი და შიში იყო და ბოლოდინი იმისა, რომ ამ გადაწყვეტილების შემდეგ ის პროდუქტი, რომელიც ვერ მოხვდებოდა ამერიკულ ბაზარზე, შემოვიდოდა ქართულ ბაზარზე. იცით რა არის, ახლა ზოგადად დემპინგის საკითხზე ძალიან ბევრი მოგმართავს ჩვენ, პირდაპირ ადრესატი ამ დემპინგის საკითხზე ჩვენ არა ვართ, იმიტომ რომ ზოგადად დემპინგის შესახებ არსებობს გარკვეული ესეთი მე მგონია, რომ თავისებური წარმოდგენები საქართველოში. ახლა ვიღაცას გონია, რომ თუ მის მიერ წარმოებულ პროდუქციაზე იაფად ვინმე შემოდის, ეს არის ცალსახად დემპინგი, ეს ნამდვილად არ არის და რაიმე მოქმედება ანტიდემპინგური რო იქნეს განხორციელებული დღეს არსებული ბერკეტების გამოყენებით, ამ დემპინგს ჭირდება შესაბამისი დადასტურება და შესაბამისი ფართომასშტაბიანი შეფასება. ამიტომ ამ საკითხზე ჩვენ ყველას ვესაუბრები და როცა მეუბნებიან რომ იქნებ მხარე დაუჭიროთ ანტიდემპინგურ კანონმდებლობას, აქ მე ვარ ძალიან ნეიტრალური, იმიტომ რომ ორივე მხარეს ბიზნესი დგას, ამიტომ მე ვერ ვიქნები აქ მხარე რომელიმე მემართულებით, მაგრამ ყოველთვის გვაქვს დისკუსია იმაზე, რომ აი რა არის დემპინგი და ახლა ის წარმოდგენა რომ მაგალითად აი ჩემზე იაფად ვიღაცა შემოაქვს და მით უმეტეს ხარისხიანი პროდუქცია, ირანზე არის ძირითადად შიშები, თუმცა მინდა გითხრათ რომ ირანს არ აქვს უხარისხო პროდუქცია და ამას ადასტურებს ძალიან ბევრი იმპორტიორის მიერ წარმოდგენილი შესაბამისი დოკუმენტაცია. ნუ ყველა უნდა
რაღაცნაირად გავიგოთ, რომ ბაზარი არის გვაქვს ჩვენ თავისუფალი, ღია და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი უპირატესობა ამ რეგიონში. ამიტომ ძალიან ბევრ კომპანიას ალბათ უფრო მეტი ყურადღება ჯობესია რომ მიაქციოს თვითონ შიდა ეფექტურობის გაზრდა, შიდა რესურსების ხარჯზე რაღაცა უფრო მეტი შედეგის მიღწევას. ეხლა თუ სადმე რაიმე არასამართლიანი ვაჭრობის ელემენტი დაიდება, ბუნებრივი არის შესაბამისი უწყება და ჩვენ მზად ვართ რომ მათთან ერთად ამ ნაწილში რეალურად ჩავერთოთ, მაგრამ აი ცოტა ესეთი შეფასებებს ყოველთვის ეს დისკუსიის რეჟიმში გავდივართ და ბატონი ირაკლი, როდესაც საუბრობთ ხოლმე აი ბიზნესის ტოპ 5 პრობლემაზე ვისაუბრეთ, ჩვენ ნომერ პირველი პრობლემა ბიზნესისთვის აქამდე და დღესაც არის სასამართლოში გაჭიანურებული პროცესები. როგორც თქვენ გაგვაქვს ჩვენ ინფორმაცია, თქვენ აპირებთ საერთო სასამართლოებში მეგობრის ფუნქციის გაფართოებას. აი როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი ჩართულობა ამ პროცესებში და თუ მიმართოთ პარლამენტს? პირველი ესეთი შემთხვევა უკვე დღეს გვაქვს კანონით უფლება, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში ვიყოთ სასამართლოს მეგობარი. პირველი ესეთი შემთხვევა წელს ჰქონდა უკვე, როდესაც იყო საუბარი დასუფთავების წყლის და კიდე რაღაც ერთი ტარიფებით განცალკევებაზე და ორმა კომპანიამ მოგმართა, რომელთაც ეს ადმინისტრების ნაწილში შეიქნებოდა მათთვის რეალური პრობლემა. ეს გამოვიყენეთ, თუმცა ჩვენ გვინდა რომ და გვაქვს ბიზნესიდანაც და გარკვეული ბიზნესზე მომშავე არასამთავრობო სექტორიდან ხარდაჭერა და მათი ინიცირებულია ეგ საკითხი, რომ ჩვენ გავაფართოვოთ ეს ჩვეულებრივ სასამართლოებშიც. პარლამენტის იურიდიულ კომიტეტშია ჩვენი ეს ინიცირება გაგზავნილი, გადის პროცედურებს და ალბათ ამ შემოდგომაზე ჩვენ კანონში ჩანაწერი გაჩნდება, როდესაც ჩვენ საკონსტიტუციოს გარდა გვექნება საერთო სასამართლოებში სასამართლოს მეგობრის სტატუსით გამოვჩნდეთ და უშუალოდ რეკომენდაციით მივართოთ, ან ჩვენი იურისტი იყოს მხარდამჭერი ბიზნესისა სახელმწიფო უწყებების მიმართ. კიდევ ერთი სიახლე გვექნება ჩვენ შემდეგ კვირაში, ამას ალბათ იმ კვირაში გაცნობებთ. სატელევიზიო სეზონი ირაკლი ლექვინაძე მას გახსნა? იმის პასუხად, რომ არსებობს გარკვეული ინიცირებები ზოგადად ჩვენი სამსახურის მუშაობის ეფექტურობასთან დაკავშირებით. ისევე როგორც ამ ინსტიტუტმა როგორ იმუშაოს ეფექტურად, კარგი. თავად დაანონსა საკუთარი თავი, შემდეგ კვირაში მასაც აუცილებლად შევხვდებით. ჩვენ მხოლოდ ჩვენ ბათუმში გვექნება შეხვედრა ბიზნესთან და ამ შეხვედრაზე გვექნება საკმაოდ ამ ინიციატივებზე საუბარი. ინიციატივა არ იქნება, ექნება უბრალოდ პრეზენტაცია რაღაც ახალ ერთი სიახლეს. ირაკლი ლექვინაძე ბიზნეს ომბუდსმენი სტუმრობდა საქმიანი დილას, მადლობა მას. სულ რამდენიმე წუთში სატელევიზიო სეზონს უკვე ლიკა ქარდავახსნის. პროფესორი ჯორჯიას მართველი პარტნიორი გასიზავდა ეხლა თუ არა და ქუშმან ენდ ვაიკფილდი და Colliers International ყველის და პურის სახელი რო დაგავიწყდა. Colliers International რა თქმა უნდა, ერთად ორთავე მისი სტუმრები იქნებიან, ესე მარდათ ხსნის ლიკა ქარდავა თავის სატელევიზიო სეზონს და დაელოდეთ სულ რამდენიმე წუთში მოკლე სარეკლამო პაუზის შემდეგ. მანამდე გავაცილოთ ბიზნეს ომბუდსმენს. სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. საქმიანი დილის ეთერში ჩვენთან ერთად ახალ სატელევიზიო სეზონს ლიკა ქარდავა იწყებს დეველოპერული რუბრიკით და მადლობა მას სამერთგულებისთვის ამ სეზონის პირველ ეთერში ის და მისი სტუმრები დღეს იმ კვლევას გაგვეცნობენ, რომელთაც თანამედროვე ბიზნეს ცენტრების კლასიფიკაცია განხორციელდა. მოკლედ, პროფესორი ჯორჯიაჩის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი ანანო ბერიძეს, კუშმან ენდ ვიკფილდ ჯორჯიას საბროკერო დეპარტამენტის ხელმძღვანელს და ნინო მაკასარაშვილს, Colliers International ჯორჯიას კვლევის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობს ლიკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მოგესალმები. მივესალმები მთელს გუნდს, გილოცავთ სატელევიზიო ეთერის განახლებას ახალ სეზონზე, წარმატებულ ეთერს გისურვებთ და რაც მთავარია, დიდი მადლობა ჩვენს ერთგულ მაყურებელს იმისთვის, რომ მუდმივად თვალყურს ადევნებს ჩვენს რუბრიკას, საქმიანი დილის გადაცემებს. ჩვენ სატელევიზიო, ასე ვთქვათ, რუბრიკას, უძრავი ქონების რუბრიკას ხსნით საკმაოდ აქტუალური თემით, სამუშაო სეზონის გააქტიურებასთან ერთად საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანია სამუშაო სივრცის კომფორტული სამუშაო სივრცის შექმნა კომპანიებისთვის. თუ რა ტენდენციებია, რა სიახლეებია ამ ბაზარზე და როგორ ხდება ბიზნეს ცენტრების კლასიფიცირება, ამის შესახებ ჩემი სტუმრები Colliers International ჯორჯიას წარმომადგენელი ნინო მაკასარაშვილი და ასევე კუშმან ვეიკფილდ ჯორჯიას წარმომადგენელი ანანო ბერიძე გვესაუბრებიან. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენს პირველ რუბრიკაში ახალ სეზონზე. თემა
საკმაოდ მნიშვნელოვანია, აქტუალურია და თან ძალიან ახალი, რადგანაც იმ ფონზე, როდესაც გლობალურად ვთქვათ, ბიზნეს ცენტრები, დეველოპერები საუბრობენ იმაზე, რომ ძალიან დიდი გამოწვევებია, რადიკალური ცვლილებებია, ვთქვათ, ბიზნეს ცენტრების განვითარების კუთხით, უშუალოდ დამქირავებლების ქცევის კუთხით, საინტერესოა როგორი ტენდენციებია ჩვენს ბაზარზე და რა აჩვენა თქვენმა, ასე ვთქვათ, კვლევამ, რომელიც საერთაშორისო სტანდარტებით ბიზნეს ცენტრების კლასიფიცირებას ეხება. ანენო, საინტერესოა თქვენი. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. რაც შეეხება ამ ინიციატივას, ეს არის ბიზნეს ცენტრების კლასიფიკაცია, უნიშნულოვანესი ინიციატივა, რომელიც პირველად განხორციელდა საქართველოში, კერძოდ თბილისით დავიწყეთ. ჩვენ მოვახდინეთ ბაზარზე ოპერირებადი ბიზნეს ცენტრების იდენტიფიცირება, სულ ვითანამშრომლეთ 34 ბიზნეს ცენტრთან. საკმაოდ ბევრია თბილისში. საკმაოდ ბევრია, კი, გეთანხმებით და მოგეხსენებათ ამ კვლევის, ასე ვთქვათ, კლასიფიკაციის მნიშვნელობა ძალიან დიდია. გამომდინარე იქიდან, რომ ბაზარი საკმაოდ გაჯერებულია, ანუ მიწოდება მისმაჩვენებელი საკმაოდ დიდია, მოთხოვნაც ასევე ძალიან დიდია საოფისე ფართებზე. და ჩვენი ძირითადი მიზანი გახლავთ ის, რომ ავამაღლოთ ცნობადობა, როგორც ბიზნეს ცენტრების მესაკუთრეებისა და მმართველების, ასევე იმ მოიჯარეებისა, რომლებიც საკმაოდ ბევრია დღეს ბიზნეს ცენტრებში. ნამდვილად, ანანო, სწორედ აი ამ ორი რაკურსი ძალიან საინტერესო იქნებოდა ნინო განხილვა. ანუ როგორი იყო თვითონ პროცესი აი ამ ბიზნეს ცენტრების შესწავლის და რა იცვლება დეველოპერებისთვის და ასევე ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, რომლებიც არიან არსებული ან პოტენციური დამქირავებლები აი ამ ბაზარზე. გამარჯობა ლიკა, მადლობა მოწვევისთვის. დავამატებდი, რომ მიზანი ამ კლასიფიკაციის ასევე არის ყველა დაინტერესებული მხარე, ვინც ოფისების ბაზარს უყურებს, მნიშვნელოვანია, რომ მათ შეეძლოთ კლასების ჭრილში შეხედონ და გააკეთონ ანალიტიკა, რადგან კლასების გარეშე, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ პატარა ბაზარია და ძირითადად მაჩვენებლები კორელაციაში ერთმანეთთან ნები A და B კლასის და C კლასის, მაინც ძირითადად მაჩვენებლები, როგორც იჯარა ან ვაკანტურობა, სხვადასხვა კლასში სხვადასხვანაირი ტემპით იცვლება. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კლასები არსებობდეს, იყოს გამჭვირვალე და ობიექტური და ასევე ჩვენ გვინდა რომ მადლობა გადაუხადოთ იმ ბიზნეს ცენტრებს, ვინც ჩვენთან ითანამშრომლა და მიიღო მონაწილეობა და ეს ერთობლივი შრომის შედეგია კლასიფიკაცია, რომელიც ჩვენ მივიღეთ და პროცესი შეგვიძლია ნინო განვასხვაოთ ერთმანეთისგან A, B, C და სხვა კატეგორიები, ანუ რითგან სხვავდება მთავარი კრიტერიუმები, რომ დავასახელოთ, ეს ბიზნეს ცენტრები და რას უნდა მიაქციოს დამქირავებელმა ყურადღება, ვინაიდან ჩვენი მაყურებელი არის ბიზნეს წარმომადგენელი, ბევრი ბიზნეს წარმომადგენელი, რომლებისთვისაც ალბათ ეს იქნება გარკვეული გზამკვლევი, თქვენი რჩევა-დარიგებები და მიგნებები აი ამ კვლევის შედეგების. სულ ჩვენ შევიმუშავეთ ძირითადად ევროპის სხვა ქალაქების გამოცდებაზე დაყრდნობით 32 კრიტერიუმი და ასევე ბონუს კრიტერიუმები, რასაც და აქედან გამოვყოფდი თვითონ შენობის გახსნის თარიღი, შენობის ინტერიერი, როგორი არის თვითონ მოქნილობა საოფისე სივრცის, თუ არის მომხმარებლისთვის თქვა ტიხრების გაკეთების შესაძლებლობა. ერთ სართულზე რამდენად შესაძლებელია მსხვილი ტენანტის განთავსება ბიზნეს ცენტრში, ასევე ჭერის სიმაღლე და ეს ინტერიერს რაც შეეხება, ყველაზე დიდი უკაცრად ასევე სისტემებს ძალიან დიდი მნიშვნელობა მივანიჭეთ. სისტემაში გულისხმობ შემდეგს. მაგალითად გათბობა გაგრილების სისტემა, ხო? სახანძარ საწინააღმდეგო სისტემა. ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტები, რომლებსაც ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი მნიშვნელობა მივანიჭეთ ამ შენობების კლასიფიცირების დროს. როგორი მდგომარეობა ბიზნეს ცენტრებში აი ამ თვალსაზრისით? ამ თვალსაზრისით ვიტყვით, რომ დღესდღეობით გამოვყავით 4 A კლასის ბიზნეს ცენტრი. დანარჩენები, ასე ვთქვათ, B და C კლასებში გადანაწილდა დანარჩენი შენობები. ასევე დავამატებდი იმას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდეს ზოგადად საზოგადოებამ, რომ ეს კრიტერიუმები კი არის საერთაშორისო
საერთაშორისო, მაგრამ ჩვენ მოვახდინეთ მათი ქართულ რეალობასთან, ასე ვთქვათ, მისადაგება. ეს არ არის გადმოკოპირებული, ასე ხელერთი ხელის მოსმით, არამედ ზუსტად ქართული რეალობის გათვალისწინებით მოხდა მათი შემუშავება და კორექტირება დადგენა და შემდეგ მისადაგება აი ამ შენობებზე, რომლებიც ასე ვთქვათ შევაფასეთ და რომელთა კლასიფიცირება მოვახდინეთ. გაესაგებია. როგორ ნაწილდება პროცენტულად, ანუ თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეული რაოდენობა, ლიმიტირებული რაოდენობა მოხდა A კლასში, სულ გვაქვს 4 A კლასის ბიზნეს ცენტრი თქვენი კლასიფიკაციით. B კლასში რამდენი მოხდა, C კლასში რამდენი? მოხდა. B კლასში 10 ბიზნეს ცენტრი არის C კლასში. დანარჩენი ბიზნეს ცენტრებისთვის ზოგმა სარემონტო სამუშაოების თუ სხვა მიზეზების გამო ამ ეტაპზე შეიკავა თავი მონაწილეობისგან, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მზად ვართ ყველა ახალი გახსნილი ბიზნეს ცენტრი, ან ყველა ბიზნეს ცენტრი, რომელსაც სურს რომ მომავალში გაითვალისწინოს ეს კრიტერიუმები, რაც მათ ხელს შეუწყობს, რომ სწორი მიმართულებით განავითარონ საკუთარი ბიზნესი და მომხმარებელს უკეთესი სერვისი შესთავაზონ. ჩვენ მზად ვართ რომ მათაც შევგავკეთოთ შეფასებები. თქვენს კრიტერიუმებში ჰქონდათ როგორც საბაზისო, ასევე ბონუს კრიტერიუმები. ჩემი ყურადღება მიიქცია ერთ-ერთმა კრიტერიუმმა, რომელიც ეხება მდგრად შენობებს და ასე ვთქვათ ეკომეგობრულ შენობებს. დღეს ძალიან ბევრი განვითარებული ქვეყანა უკვე ამას ასე ვთქვათ განიხილავს როგორც აუცილებელ პირობას, რადგანაც უნდა მუშაობდეს ვთქვათ ბიზნესი თანამშრომელი ჯანსაღგარემოში მაქსიმალურად ბუნების გარემოცვაში უნდა იყოს, ზრუნავდეს ასე ვთქვათ ბუნებაზე. ეს lead certification რაც არის ბონუს კრიტერიუმი, რამდენად შეხვდათ ქართულ რეალობაში და რატო ჩასვით? ეს ხო არ არის ერთგვარი სტიმული იმის, რომ მომავალში მათ იზრუნონ აი ამ სახის სერტიფიცირებას. მინდა ვთქვა, რომ ქართულ რეალობაში ასეთი არ შეგვხვედრია, თუმცა ჩვენ ასევე მიზნად ვისახავთ ამაღლებას არა მარტო ცნობადობისა, არამედ мотиваციის. ყველა იმ ბიზნეს ცენტრისა, რომელიც საკმაოდ წარმატებით ოპერირებს დღეს თბილისში. რაც შეეხება მწვანე სერტიფიკაციას, გახლავთ ერთ-ერთი ბონუს კრიტერიუმი, რომელიც დღევანდელ ეკოლოგიურ რეალობასა და გარემოში ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა. ნამდვილად. და ამიტომაც რაღაცა გაცნობითი ხასიათის უფრო იყო ეს კრიტერიუმი, ვიდრე ვთქვათ შეფასებისათვის გამოყენებადი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, მწვანე სერტიფიკატის მქონე ვთქვათ შენობები friendly ეკომეგობრულები არიან და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ეწევა მსოფლიო მასშტაბით. ძალიან კარგი იმედი მაქვს, რომ შემდეგ წლებში ჩვენთანაც მიენიჭება დიდი მნიშვნელობა და შემდგომი თქვენი კვლევის შედეგები. ეს არის ჩვენი მიზანი. ასე ვთქვათ, მიგნებებსაც აჩვენებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. საინტერესო კვლევის შედეგები გაგვეცანით. წარმატებას გისურვებთ თქვენს და თქვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა. სეზონის გახსნა სხვანაირად არ შეიძლებოდა. აუცილებლად ორივე კომპანიის წარმომადგენლები ყოფილიყო ჩვენთან და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს კიდევ გაგვიზიარებენ ამ სატელევიზიო სეზონზე, სატელევიზიო ფორმატში და რა თქმა უნდა BMG-ის დახმარებითაც. მადლობა ლიკა ქარდავას კიდევ ერთხელ ერთგულობისათვის და რა თქმა უნდა თანაწამყვანობისათვის. ჩვენ ამით საქმიან დილას ვასრულებთ. მე ხვალ დილამდე გემშვიდობებით. რამდენიმე წუთში გიორგი ქალების ნარატივის ფორმატში შემოგიერთებათ და კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ეთერს შემოგთავაზებთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ.